წოდახნით ხო ყურადღებას. გამარჯობა, გამარჯობა. ძალიან კარგი. ეს თავისუფალი უნივერსიტეტი მას მიგდლობს ფიზიკოს და დვალის. მოგხსენებათ, ბატონი ია გახლავთ თვალსაჩინო მეცნიერი, გამოჩენილი მეცნიერი, ნიუ-იორკის უნივერსიტეტის პროფესორი, მიუნხენის მაქს პლანკის ინსტიტუტის დირექტორი, ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული პრემიის, ჰუმბოლდტის პრემიის ლაურეატი, თანამედროვეობის არაერთი უმნიშვნელოვანესი პროექტის ფიზიკის დარგში, უმნიშვნელოვანესი პროექტის ხელმძღვანელი და მისი სტუმრობა განსაკუთრებული მოვლენა არის ჩვენი უნივერსიტეტისათვის. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ საქართველოში არვართ თანამედროვეული ფიზიკის დარგში, მსოფლიოში აღიარებული მეცნიერების სტუმრობით. მე ერთი რაც შემიძლია დავიხსენო, რამდენიმე ათეული წლის წინ საქართველოში ყოჩამოსული პროფესორი ნილს ბორი, რომელმაც წაიკითხა უნივერსიტეტში საჯარო ლექცია და ეს გახდა უმნიშვნელოვანესი მოვლენა. როდესაც მან დაამთავრა ლექცია, მას სთხოვეს, რომ შთაბეჭდილებების წიგნში ჩაეწერა რაიმე და მან ჩაწერა ინდური აფორიზმი, რომელიც სწორად მახსოვს, ასე შეიძლება გადმოვცე. წინააღმდეგობა არ ნიშნავს უარყოფას, არამედ იგი მხოლოდ არის დამატება. რატომ გავიხსენენ ნილს ბორი? გავიხსენე იმიტომ, რომ ბატონი გია, როგორც წარმომადგენელი მეცნიერების განსაკუთრებული დარგისა, ფიზიკისა, თავისი შრომებით არის არა თანამედროვე მეცნიერების დონეზე, არამედ დღეს თქვენ მოუსმენთ მეცნიერს, რომელიც თავისი შრომებით თვითონვე განსაზღვრავს მეცნიერების დონეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთივე სიდიდეც იყო მეცნიერებაში დიდი მეცნიერი ნილს ბორი, ამიტომ გავიხსენე მე ის. და როდესაც ჩვენ დღეს შესაძლებლობა მოუსმენთ ასეთი რამის მეცნიერს, თქვენთვის იქნება დიდი განსაკუთრებული ფული და მოიგონებთ ბატონი გიას ლექციას. თუმცა ბატონი გია პირველად არ არის ჩვენს უნივერსიტეტში, ეს მერამდენე ლექცია არის, რომელსაც ატარებს თავისუფალ უნივერსიტეტში და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გარდამტილად კანდიდირებული ვართ ბატონი გიას ლექციებით. მინდა გითხრათ, რომ ამავე დროს ამასთანავე დიადვალი გახლავთ საქართველოში განათლების რეფორმის ერთ-ერთი წარმმართველი და სისტემა, რომელიც მან შემუშავა, დაფუძნებული არის აკადემიურ თავისუფლებაზე, აკადემიურ მიწოდებობაზე და აკადემიურ ხარისხზე. ეს არის დვალის სისტემის ერთ-ერთი პრინციპი და ის, რასაც აკეთებს პროფესორი დიადვალი, არის ყველასთვის სამუშო და განსაკუთრებულია წვლილი, რომელიც ამ შეიძლება შეიძაროს ჩვენი ქვეყნის განათლებისა და მეცნიერების რეფორმაში. მე მაქვს საპატიო მოვალეობა გადავრცე პროფესორ გია დვალს თავისუფალ უნივერსიტეტის სახელით უნივერსიტეტის გამორჩეული პროფესორის წოდება და ამას დიდი სიამოვნებით გადავხსენებ. როგორ დაგახურით ესეთი წესი ყოფილა. დაგმარიც. ია, იგი დაგმარიც. დიდი მადლობა. კარგი, ხალხო, მე ვიყავი. ალბათ.
კარგი, გამოსაგზავნე. კარგი. ესე იგი, მე რაღაც საპასუხო სიტყვა უნდა ვთქვა. ეს მართალი გითხრათ, ეს ჩემთვის აბსოლუტური სურპრიზია. არაფერ გამორჩეულ ჯილდოს არ ველოდი. დიდი პატივია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მასპინძლებს. იმიტომ რომ ჩვენ არ ვაკეთებთ აი ამას, რასაც ჩვენ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ მეცნიერები, რომ აი ახლოს არ ემატება? აა ეს ხო ესე ხო არა, უბრალოდ იმის გამომიდოდა რომ რა თქმა უნდა მიზანი აი ასეთი ტიპის ლექციების არ არის რაღაცა აი ეს საპატიო ჯილდოების მიღება, მაგრამ ნუ ჯილდოებიც სასიამოვნო. ასე რომ კარგით, მაშინ გადავიდეთ ახლა მეცნიერულ დია. ცხადია ბატონგია ყველაზე მნიშვნელოვანი სტუმარია დღეს. ჩვენ ვინდა რომ დღევანდელი საჯარო ლექცია იყოს როგორც ნაბიჯი მომავალში როგორც მეცნიერების თვალსაზრისით, ისე აკადემიური თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ რთული გადაწყვეტილება გავაკეთეთ დღეს, იმის ნაცვლად რომ ჩვენი სტუდენტები მოგვეწვია, რომლებიც მინდა გითხრათ, რომ სამ ამხელა დარბასაც შეავსებდა, 3000 სტუდენტი ყავს და ბატონი გიას ლექციაზე დასწრებას ვერავე ვერ დაასწრებდა მათ. ჩვენ ასევე არჩევანი გავაკეთეთ მომავალზე და მოგიწვიეთ თქვენ მომავალი სტუდენტები, რათა ერთის თუ ეს განსაკუთრებული პრივილეგია გქონდეთ, რომ ბატონი გიას ლექცია მოესმინოთ და მეორეს მხრივ ეს იყოს ასე ვთქვათ ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იქითკენ, რომ თქვენ გააცნობიეროთ, რომ ცოტა ხანში თქვენს გახდებით აკადემიური სამყაროს ნაწილი, თქვენს გახდებით სტუდენტები. ასევე ბატონი გიას დაჯილდოება დღეს გამორჩეულ პროფესორად აღნიშნავს ახალ ეტაპს ჩვენი უნივერსიტეტის განვითარებაში. ჩვენ მივაღწიეთ იმას, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტები, არის ერთ-ერთი საუკეთესო აკადემიური დაწესებულებები საქართველოში, მაგრამ აი ამ ასე ვთქვათ სიმბოლური ჟესტით ჩვენ ვაკეთებთ განაცხადს, რომ ჩვენ გვინდა, რომ თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტი იყოს სამოდელო ასევე კვლევისა და მეცნიერების დარგში და ეს ასე ვთქვათ დღევანდელი ცერემონია სწორედ ამის მანიფესტაცია. თქვენი სახელი და უნივერსიტეტის სახელით კიდევ მინდა ბატონ გიას გადავცე სამახსოვრო მედალი, რომელიც გადაეცემა ეს ტრადიციას უყრით საფუძველს მომავალში ყველა გამორჩეულ პროფესორს, ვისაც ჩვენი უნივერსიტეტიდან მიენიჭება ასეთი წოდება. კარგი, მე მაშინ ამ მიკროფონს ეს უკეთეცია. ძალიან დიდი მადლობა გამორჩეული ჯილდოსთვის. ხო, თუ აუძებთ კარგი იქნება. ძალიან მოხარული ვარ აი ეს დღეს ეს აუდიტორია, როგორც აი კითხვა მოსწავლეების, იმიტომ რომ თქვენ ხართ ხვალინდელი დღე ჩვენი აკადემიური საზოგადოების და საერთოდ მე ყოველთვის ვცდილობ რომ გამოვნახოთ დრო, რომ აი ასე მეც და ჩემი კოლეგებიც ვცდილობთ რომ გამოვნახოთ დრო აი ამ უნივერსიტეტში აი ესეთი ტიპის შეხვედრების ჩასატარებლად, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ ეს უნივერსიტეტი მიდის აი ამ გზით, რასაც ჩვენ ვთვლით, რომ არის გზა მეცნიერული განვითარებისკენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ აი ამ ინიციატივას. სუბტა ენთუზი, რა თქმა უნდა, ენთუზიაზმის დონეზე და ნუ იმედია ეს გაფართოვდება და გაძლიერდება. კარგით, ახლა გადავიდეთ თემაში, რა გვა ლექციის თემას. დია. ხო, ახლა კარგი, მადლობა. თუ არა და ამას გამოვიყენებ, არ არის პრობლემა. ამას გავიხდით, რომ ძალიან ცხელა. დიახ.
რამდენი? ახ, შეგვიძლია აქ თქვა. ხო. ხო, ძალიან კარგი. ესე იგი, დღევანდელი ლექციის თემა იქნება ხიქსის ნაწილაკის, ხიქსის ველი და თქვენ ალბათ ყველამ გაიგეთ უკვე ზოგადი პრესიდან, მეცნიერული პრესიდან, რომ შაშან ცენტრში მოხდა ერთ-ერთი უდიდესი აღმოჩენა აი ამ ბოლო კაცობრიობის მეცნიერების განვითარების ისტორიაში. ეს იყო ეგრეთ წოდებული ხიქსის ნაწილაკის აღმოჩენა. და მე მინდა ამ ლექციაში მოგიყვეთ რატო არის ეს ასე მნიშვნელოვანი, რატო აქ ამას ამ ხელ როლი ენიჭება აი ამ ხიქსის ნაწილაკის აღმოჩენას. იმისათვის რომ ეს ახსნა, ესე იგი მეცნიერები ეს მოყვარ დაახლოებით ჩავეტიო დაახლოებით ერთ აკადემიურ საათში და შემდეგ რა კითხვებიც გექნებათ არ მოგერიდოთ და თავისუფლად დამისვით ამ თემის გარშემო. ეხლა საერთოდ რა არის დღეს ჩვენი როგორც ფიზიკოსების სამყაროს გაგება? დღესდღეობით ჩვენ აღმოჩენილი გვაქვს კაცობრიობას 4 ტიპის ურთიერთქმედება, ანუ 4 ტიპის ძალა. ესე იგი, რა ძალებია ესენი? ესენი არის გრავიტაციული, ხო? მერე არის ელექტრომაგნიტური. ეს ორი ცნობილი ძალაა ყველასთვის. სკოლის მერხიდან ჩვენ ამას ვიცნობთ, აღვიქვა ყოველ დღე განვისტით გრავიტაციულ ძალას. ჩვენ რო დავდივართ აი ამას დედამიწიდან მიზიდულობა, ეს არის გრავიტაციული ძალის გამოვლენა. ელექტრომაგნიტური ძალაც ასევე ყველასთვის ცნობილია, ვისაც კი მაგნიტი მიუახლოებია მეტალთან და ასე შემდეგ. ეს ორი ძალიან ჩვენთვის ცნობილი ძალაა. ეხლა არის ორი სხვა ძალა, რომელიც არის უხილავი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ მათ ვერ ვხედავთ, თუმცა ყოველდღიურ ცხოვრებაში ისინი ძალიან მნიშვნელოვანია. რა ძალებია ესენი? ესენი არის ბირთული ძალა, ეგრეთ წოდებული ძლიერი ურთიერთქმედება, მას ჩვენ უძახით ან ხანდახან უძახით ძლიერს. ძლიერ ძალას. და არის კიდევ ერთი ძალა, რომელსაც უძახით სუსტს. ეხლა ეს დასახელებები ისტორიული დასახელებებია, შესაბამისად და ნუ ამას ახსნი ლექციის გზადაგზა. ესე იგი, რა არის ბირთული ძალა? ბირთული ძალა ძლიერი ურთიერთქმედება, ეს არის ურთიერთქმედება, რომელიც პასუხს აგებს იმაზე, რომ ბირთვები არსებობს. ანუ ის, რომ ატომური ბირთვები არსებობს. ეხლა თქვენ იცით, რომ თქვენ ყველას გაგიგიათ ატომის პლანეტარული მოდელი, ხო? აი, აქ ნახსენები იყო ნილს ბორი, რომელმაც ეს ერთ-ერთი ფუძემდებელი აი ამ კონცეფციის. და ნუ უხეშად რო ვთქვა, და ატომები ჩვენ ყველა შევდგებით მოლეკულებისგან, ასე შემდეგ მატერია და ატომებისგან და ეს ატომები შედგება ატომს გააჩნია ბირთვი და გააჩნია ელექტრონების ღრუბელი, რომელიც ამ ბირთვს გარშემო აკრავს, ხო? ესე იგი, უხეშად რო ვთქვათ, ესეთია სიტუაცია, გვაქვს ბირთვი, რომელიც არის მუხტი მასა ელექტრომაგნიტურად, ნუ ისტორიულად მივაწერთ მას ჩვენ დადებით მუხტს. ესე იგი, არის დადებითი მუხტი. ესე იგი, და ეს ბირთვი შედგება პროტონებისგან, ეს ბირთვი შედგება პროტონებისგან და ნეიტრონებისგან. ორი ტიპის ნაწილაკებისგან. გარშემო ამ ბირთვის გარშემო მოძრაობს ღრუბელი და ეს არის ელექტრონული ღრუბელი. ნუ ელექტრონს შესაბამისად ჩვენ მივაწერთ ისტორიულად უარყოფით მუხტს. და ეს არის ელექტრონი. ხო? ეხლა ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება პასუხს აგებს იმაზე ზუსტად, რომ ელექტრონი და ბირთვი ნეიტრალურ ატომში არიან ერთად. აი ამ მათ ბმაზე პასუხს აგებს. ბირთული ურთიერთქმედება აგებს პასუხს იმაზე, აი ბირთვების შედგენაზე, თვითონ ბირთვების შედგენილობაზე, ხო? ესე იგი, იმაზე თუ როგორ რატომ არსებობს პროტონი, ნეიტრონი და რატომ ურთიერთქმედებენ ესენი. ეხლა რა არის სუსტი ურთიერთქმედება? სუსტი ურთიერთქმედება, ეს არის ურთიერთქმედება, რომელიც პასუხს აგებს რადიაქტიულ დაშლებზე. ხო? ეგრეთ წოდებული ბეტა დაშლა, მაგალითად გაგიგიათ თქვენ. ესე იგი, რადიაქტიულ გამოსხივებაზე პასუხს აგებს ეგრეთ წოდებული სუსტი ურთიერთქმედება. მოკლედ, ეს 4 ურთიერთქმედება
არის ის ოთხი ძალა, ესე იგი პირობითად ისტორიულად აი ამ მატერიის შემადგენელ ნაწილებს, რაც საერთოდ სამყაროს შემადგენელ აგურებს, ჩვენ ყოფთ მატერიად და ძალებად. Ну ეს დაყოფა ხანახან ამობენ რომ ეს პირობითია, მაგრამ თლათ პირობითიც არ არის და მაგას შეიძლება მაგას ავხსნი რატო. მაგრამ ნუ არა აქვს მნიშვნელობა ხა პირობითია თუ არა, მოკლედ ესეთი დაყოფა არსებობს, რაც ნიშნავს მატერია ეს არის ფაქტიურად ის რისკანაც ჩვენ შევდგებით, ანუ ატომები და ატომის შემადგენელი ნაწილები, ოკეი. და ძალები ეს არის ის ძალები, რაც მათ შორის ურთიერთქმედებს. ესე იგი ჯერჯერობით აღმოჩენილია 4 ძალა. არის ეჭვები, რომ ეს 4 ძალა და ეს მატერია, რასაც ჩვენ ვხედავთ, არ არის საბოლოო ჩამონათვალი სამყაროს შემადგენლობის. მინიშნება არის იქიდან, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ბნელი მატერია. თუმცა ეს ბნელი მატერია პრინციპში შეიძლება იყოს ისევე ჩვეულებრივი მატერიისგან შედგენილი, როგორც შავი ხვრელების გომარეობაში მაგალითად, ან რაღაც ესეთ. ეხლა რა ხდება? როგორ რანაირად კლასიფიცირდებიან აი ეს მატერიის ელემენტი, ხო, და ყველაფერი ეს შედგება ძალებით და მატერიაც ესენი შედგება ელემენტარული ნაწილაკებისგან. უბრალოდ გარკვეული ელემენტარული ნაწილაკები რაღაცა გარკვეული ელემენტარული ნაწილაკები თავისთავად ავლენენ როგორც ძალები შორმანძილზე და სხვა ელემენტარული ნაწილაკები თავისთავად ავლენენ როგორც მატერია. ახლა რა ხდება? მოდი გადავხედოთ მატერიას. ესე იგი მატერია ის მატერიისგან ჩვენ შევდგებით მიახლოებით აღიწერება შემდეგი ნაწილაკებისგან. მიახლოებით იმიტომ ვიძახი, რომ აღმოჩნდა, რომ თურმე არსებობს ასეთივე ტიპის ელემენტარული ნაწილაკების სამი თაობა. ეგრეთ ტრინიფიკაციასაა გადგილი, მაგრამ ну, პრინციპში, ახლა ამ ჯერჯერობით ეს პირველი თაობით შემოვიფარგლები. ახლა რა არის ეს პირველი თაობა? ეს პირველი თაობა არის ელექტრონი. ეს ელექტრონი გაწყვილებულია, და რატომ არის გაწყვილებული, გეტყვით? ნეიტრინოსთან, რომელსაც ჩვენ უძახით ელექტრონულ ნეიტრინოს. ანუ ელექტრონს ყავს თავისი პარტნიორი ნეიტრინოებიდან ერთ-ერთი და მას ჩვენ უძახით ელექტრონულ ნეიტრინოს. და ვინაიდან ისინი გაწყვილებულია, მათ ჩვენ ესეთნაირად აღნიშნავთ ხოლმე დუბლეტში ვხატავთ. კარგით, ეხლა კიდე ვინ არიან შემადგენელი ნაწილაკები? ესე იგი ელექტრონი თავისთავად არსებობს, თვითონ არის ელემენტარული ნაწილაკი, ნეიტრინოც ასევე თვითონ არის ელემენტარული ნაწილაკი. სხვა ელემენტარული ნაწილაკები არიან ეგრეთ წოდებული კვარკები. ნუ კვარკები. ვინ არიან კვარკები? კვარკები არიან ისინი, ვინც შეადგენენ პროტონებს და ნეიტრონებს. მაგრამ არა მარტო პროტონებს და ნეიტრონებს. კვარკებისგან შედგება მთელი წყება ნაწილაკების. მაგალითად, კვარკები, რომლისგანაც შედგება მატერია, რომელსაც ჩვენ აღგვერდებით აი ყოველდღიურობაში, დაუშვათ ეს მაგი და მე, თქვენ და ასე შემდეგ. ძირითადად არის ორი ტიპის. ეს არის ეგრეთ წოდებული, ნუ ისტორიულად მათ დაერქვათ ზედა კვარკი და ქვედა კვარკი, up down. და შესაბამისად მათ აღნიშნავთ u და დეთი. და ეს ზედა და ქვედა კვარკები ერთმანეთთან ისევეა გაწყვილებული, როგორც ელექტრონი და ნეიტრინო. ესე იგი რაღაცნაირად ელექტრონი თავის პარტნიორად თვლის ნეიტრინოს და ზედა კვარკი თავის პარტნიორად თვლის ქვედა კვარკს. რას ნიშნავს ეს რა პარტნიორობაა? რანაირი კავშირი ახასიათებს მათ? ეს პარტნიორობა არის სუსტი ურთიერთქმედების მიხედვით. ანუ აღმოჩნდა, რომ სუსტი ურთიერთქმედება აწყვილებს ელექტრონს ნეიტრინოსთან და ზედა კვარკს ქვედა კვარკთან. ანუ ეგრეთ წოდებული დუბლეტებში მოდიან სუსტი ურთიერთქმედების მიმართ. ეს ზედა და ქვედა კვარკები. და ელექტრონი და ნეიტრინო. ეხლა აღმოჩნდა, რომ ესეთი ტიპის სტრუქტურა არის არა მარტო ერთი, არამედ სამი. ესე იგი, კიდე არის სამი თაობა, რომელიც ზუსტად იმეორებს ამ სტრუქტურას. ერთი განსხვავებით, რომ ეს სამი თაობის ნაწილაკები სულ უფრო და უფრო მძიმეები არიან. ვინაიდან ისინი მძიმეები არიან უფრო, დიდი ხანია ისინი ადრეულ სამყაროში დაიშალნენ და ფიზიკური სახით ისინი ამ ოთახში მაგალითად არ არსებობენ. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ ფიზიკური სახით ვქნით ამაჩქარებელზე. ანუ ისინი რომ დაბადო, რაღაცნაირად საათი უნდა გადაახვიო და დააჯახო მაგალითად ძალიან ენერგეტიკული ნაწილაკები. მოკლედ არის კიდე სამი თაობა, იმას დაუბრუნდები სამ თაობას მე, მაგრამ იმისათვის რომ ავხსნათ მატერია,
ეს დანარჩენი ორი თაობა ჩვენ არ გვჭირდება. ზუსტად იმის გამო, რომ ისინი დიდი ხანია უკვე დაიშალნენ და ის მატერია, რისგანაც ჩვენ შევდგებით, ძირითადად ამ პირველი თაობისგან შედგება. რა თქმა უნდა, იმ სხვა თაობის ნაწილაკებს ძალიან დიდი როლი აქვთ, იმიტომ რომ ისინი ჩდებიან ვირტუალურ პროცესებში, მაგრამ არ არსებობენ ფიზიკურ მდგომარეობაში. ამიტომ, მოდით ახლა შემოვიფარგლები ამ თაობით. ეხლა რა ხდება? რა ახასიათებს აი ამ ნაწილაკებს? რა ტიპის ურთიერთქმედებები? მოგლედ, როგორც თქვი, კვარკები, ესენი არიან შემადგენელი ნაწილაკები, კვარკებს აქვს შემდეგი თვისება, რომელიც ძალიან საინტერესოა. და არის ერთ-ერთი ფუნდამენტური თვისება ბუნების, რომელიც, ნუ როგორ არის ისეთი სიტუაცია, ძალიან კარგად გვესმის სხვადასხვა კუთხიდან, მაგრამ ბოლომდე ამოხსნილად ეს თვისება, ეს ფენომენი არ ითვლება. ანუ ითვლება, რომ ეს ფენომენი მკაცრ მათემატიკურ დასაბუთებას ჯერ კიდე ელოდება. Ну, შეიძლება ვიღაცა ამ ოთახში არის ის, ვინც ამას გააკეთებს. Эхла раз ნიშნავს ეს. Электроны, ხო? Არის ნაწილაკი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ თავისუფალ მდგომარეობაში ნახოთ. Нейтронს ასევეა. Электроны არსებობს თავისუფალ მდგომარეობაში, ხო? მაგალ მე შემიძლია თუ ენერგეტიკული რაღაცა დავასხივე ძალიან ენერგიული ფოტონით ატომი, გაუკეთო ატომს იონიზაცია, ეს ელექტრონი მოშორდება ატომს და თავისუფალ მდგომარეობაში ივლის. ასევე ნეიტრინოც. ნეიტრინო თავისუფალ მდგომარეობაში არსებობს. და კვარკები თავისუფალ მდგომარეობაში არ არსებობს. ანუ კვარკები ეს არის ნაწილაკები, რომელთაც მისჯილი აქვთ, რომ ისინი ვერასოდეს თავისუფალ მდგომარეობაში ვერ იქნებიან. რატომ? იმიტომ რომ კვარკებს აქვთ ურთიერთქმედება, ზუსტად აი ძლიერი ურთიერთქმედება, რომელიც მე ვახსენე, რომელიც პასუხს აგებს ატომური ბირთვების არსებობაზე, პროტონის და ნეიტრონების არსებობაზე და კვარკები ყოველთვის მოდიან პარტნიორთან ერთად. არასოდეს ისინი ცალკე არ არიან. ესე იგი, კვარკებს აქვთ ძლიერი ურთიერთქმედება და ეს იწვევს ზუსტად მაგას, რომ თავისუფალი კვარკი არ არსებობს. მაგალითად, კერძოდ, დავუშვათ პროტონში, ხო? თქვათ პროტონში ჩვენ გვაქვს სამი კვარკი. პროტონი ძირითადად შედგება სამი კვარკისგან. რა თქმა უნდა, ეს ცოტა უტრირებული ის არის, რა ქვია, მტკიცებულება, იმიტომ რა თქმა უნდა, იქ ვინაიდან არსებობს ურთიერთქმედება, გამუდმებით მიმდინარეობს რაღაც პროცესები. მაგრამ პროტონი შედგება სამი კვარკისგან, ეს არის 2U და 1D კვარკისგან. ახლა რა ხდება? U კვარკს აქვს მუხტი, ელექტრული მუხტი. მოდით ესე დავარქმევ Q, რომელიც არის 2^3. და D კვარკს აქვს მუხტი, რომელიც არის -1^3. Ну, შესაბამისად პროტონის მუხტი არის +1. აი ამ სამი კვარკისგან შედგება. ნეიტრონი, სო ეს არის პროტონი, ხო? ეს პროტონია. და კიდევ გვაქვს ნეიტრონი. ნეიტრონი პირიქით არის, შედგება UdD-სგან. და შესაბამისად ნეიტრონი ელექტრომაგნიტურად ნეიტრალურია. ეს სამი კვარკი ერთმანეთთან არის დაბმული. შეუძლებელია თქვენ ჩაატაროთ ექსპერიმენტი, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ ერთი კვარკი აიღოთ და გამოაცალკევოთ და იმას ალკე შეხედოთ იმ კვარკს. არ არსებობს ეგეთი რამე. ხა რატო არ არსებობს მაგას ახსნი, იმიტომ რომ ეხლა ცოტა უცნაურად ჟღერს. იმიტომ რომ თქვენ როგორც წესი ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ რაღაცა შედგენილობაზე, ხო? თუ ვიძახირო ხა მაგალითად მაგ რაღაცა ტომარა და შიგნით მაგ რაღაცა ნაწილაკები. ის ენერგი ტექნიკის საქმეა. თუ მაგ საკმარისი ენერგია, იმას ყოველთვის დავხევ იმ ტომარას და ნაწილაკებს გამოათავისუფლებ, ხო? რა მისტიური თვისება გააჩნია პროტონს და ნეიტრონს, რომ არ შემიძლია კვარკები გამოაცალკეო, იმის და მიუხედავად რამდენად მაღალი ენერგიები გამაჩნია. რა ხდება? ეხლა იმისათვის, რომ გავიგოთ რა ხდება, უნდა გვესმოდეს ესენი როგორ ურთიერთქმედებენ. ანუ რანაირი ტიპის როგორ არის რა თვისებები გააჩნია ელემენტარული ნაწილაკების ურთიერთქმედებებს. ეხლა ელემენტარული ნაწილაკების ურთიერთქმედებები უკან გადავალ, უკან ფურცელზე. საერთოდ შეგიძლიათ საერთოდ ფიზიკაში და საერთოდ მეცნიერებაში არის აღწერი, არსებობს აღწერის ენა, ხო? როდესაც თქვენ რაღაცა მოვლენაზე ფიქრობთ, იმ მოვლენას აღწერთ რაღაცა გარკვეულ ენაზე. ეხლა ერთი და იგივე მოვლენა თქვენ შეგიძლია აღწეროთ რაღაცა სხვადასხვა ენაზე, ხო? მაგრამ ეს აღწერები ერთმანეთს ეკვივალენტურია. ენის ცვლილება ხო არ ცვლის არაფერს, არა? ეს არის უბრალოდ ენი თქვენ ენა შეგიძლიათ შეარჩიოთ მოხერხებულობის მიხედვით. მაგრამ ეს ერთდეგვე მოვლენას აღწერს. ეხლა როდესაც ჩვენ აღვწერთ ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკაში, ხო? შესაბამისად არსებობს ენა, როდესაც ჩვენ ურთიერთქმედებას აღვწერთ ნაწილაკების გაცვლის ენაზე, მაგრამ ამავე დროს იგივე ურთიერთქმედება ჩვენ შეგვიძლია აღვწეროთ გეომეტრიულ ენაზე.
ანუ სურათების ენაზე. გეომეტრიული ენა რატო არის მოხერხებული? იმიტომ რომ გეომეტრიული ენა ფორმულების ენიდან გადადის სურათების ენაზე. და თუ წარმოსახვის უნარი ადამიანს გააჩნია, ხო? და ჩვენ ადამიანებს გაგვაჩნია წარმოსახვის უნარი. შესაბამისად გეომეტრიული ენა ძალიან მოხერხებულია, იმიტომ რომ გეომეტრიული ენა პირდაპირ გეუბნება პასუხს, რასაც ჩვენ ფორმულებიდან დიდი ხანი დაგჭირდებოდა, რომ ეს ამოგეკითხა. ეხლა ნაწილაკების ენაზე რას ნიშნავს? ნაწილაკების ენაზე ხდება შემდეგი. როდესაც ჩვენ მოდესაც ორი სუბსტანცია ერთმანეთთან ურთიერთქმედებს, აი მაგალითად, დაუშვათ ეს ბოთლი, ხო? მე ამ ბოთს რო გაუშვა ახლა ხელი და დაიწყებ ზედამიწისკენ ვარდნას. ნაწილაკების ენაზე რა ხდება? როდესაც მე ამ ბოთს უშვებ ხელს, რატო იწყებს ის ზედამიწისკენ ვარდნას? ხდება იმიტომ, რომ ზედამიწა და ეს ბოთლი ერთმანეთს უკავშირდებიან შუამავალით. შუამავალი ნაწილაკით, აგენტით. არსებობს აგენტი, რომელსაც გადააქვს გრავიტაციული ურთიერთქმედება. ეს აგენტი არის გრავიტონი. Ну, ამ შესაბამისად გრავიტონს ვეძახით ჩვენ მაგას, ну, აღნიშნოთ ესე. ასევე ზუსტად ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება გადადის, როდესაც ორი ობიექტი ერთმანეთთან ურთიერთქმედებს ელექტრომაგნიტურად. ნაწილაკების ენაზე არის აღწერა ის, რომ ესენი ერთმანეთთან ცვლიან ასევე აგენტს. ეს აგენტი არის ფოტონი. ზუსტად ასევე ურთიერთქმედების გადამტანები ყავთ ძლიერ ურთიერთქმედებას და სუსტ ურთიერთქმედებას. ეხლა ძლიერ ურთიერთქმედებას აღმოჩნდა, რომ ყავს ურთიერთქმედების გადამტანი, რომელიც ძალიან გავს ფოტონს, მაგრამ რვაცალია. ესე იგი რვაცალი არის სულ და მაგას უძახით ჩვენ გლუონებს. ეს პატარა ინდექსი ამ ინდექსებს ვით ამ ინდექსებს არ დაგაბნიოთ. ეს უბრალოდ აღნიშნვის ამბავია და ნუ ეს. ეხლა და შესაბამისად სუსტი ურთიერთქმედება, სადაც ასევე ყავს გადამტანი 3. ისიც ძალიან გავს ფოტონს, რაღაცა გაგებით და 3 გადამტანი ყავს და მათ უძახით ჩვენ W და Z ნაწილაკებს. ეხლა რაც საერთოდ ისე ახასიათებს აი ამ საზოგადოებას. მათ საერთოდ ისე ახასიათებს ამ ნაწილაკებს გააჩნიათ ერთი საერთო მახასიათებელი, არ ვიცი თქვენ გაგიგიათ თუ არა, ეს არის ეგრეთ წოდებული სპინი. ელემენტარულ ნაწილაკებს გააჩნიათ მახასიათებლები. მათ ისევე როგორც ჩვეულებრივ ნაწილაკებს, მაგალითად ამაგიდას გააჩნიათ, ნუ ძალიან ბევრი მახასიათებელი, ხო? გააჩნია მასა, ზომა, ელექტრული მუხტი, რაღაცა ბრუნვის მომენტები, ასე შემდეგ, სხვადასხვა ტიპის თვისებები გააჩნია, ხო? ელემენტარ რაც უფრო ელემენტარულია სუბსტანცია, მით უფრო ნაკლები მახასიათებელი გააჩნია, გასაგებია, ხო? ესე იგი ელემენტარულ ნაწილაკებს გააჩნია ორი ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი. ეს არის მასა და ელექტრული მუხტი, რა თქმა უნდა, ეს ელექტრული მუხტი მათ ურთიერთქმედებას ახასიათებს ასევე. მათი ურთიერთქმედების თვისებებია, ეს ალკე მახასიათებელი, მაგრამ ამავე დროს გააჩნიათ მასა და ბრუნვის მომენტი. ან სპინს ვეძახით ჩვენ მაგას. ეხლა სპინი ესე შეგელეთ წარმოიდგინოთ, რომ აი მაგალითად ამ ბოთს ხომ მე შემიძლია მივანიჭო ბრუნვის მომენტი. მაგრამ მე შემიძლია დავუშვათ ეს ამ ბოთს მივანიჭო გარკვეული ბრუნვის მომენტი, მე შემიძლია ეს ბოთლი გავაჩერო, ხო? ანუ ამ ბოთლისთვის ბრუნვის მომენტი არ არის აბსოლუტური მახასიათებელი. განსხვავება ის არის ელექტრონისთვის, ეს აბსოლუტური მახასიათებელი. ანუ ელექტრონს გააჩნია დაბადებიდან გარკვეული ბრუნვის მომენტი, ხო? და იმას ვერ გავაჩერებ. არ არსებობს ელექტრონი, რომელსაც ის ბრუნვის მომენტი არ გააჩნია. ანუ ელექტრონი სპინის გარეშე არ არსებობს. ბოთლი არსებობს. ბოთს შეიძლება ჰქონდეს სპინი სხვა მნიშვნელობა, ანუ მაგრამ ელემენტარულ ნაწილაკს არა. ესე იგი, აი ამათი საერთო თვისება ის არის, რომ ამათ გააჩნია სპინი 1-იანი და გრავიტონს გააჩნია სპინი 2. ესენი შესაბამისად ამ თვისებას ინაწილებენ. ეხლა რა ხდება? ეს არის ელემენტარული ნაწილაკების ენა, ხო? ესე იგი ელემენტარული ნაწილაკების ენის, მაგრამ არსებობს გარკვეულ სიტუაციებში გაცილებით უფრო მოხერხებული ენა, რომელიც არის გეომეტრიული. ეხლა ეს გეომეტრიული ენა ჩვენ გვასწავლა გაუსმა. მაგალითად, სკოლაში თქვენ გაგივლიათ ალბათ კულონის კანონი, ხო? ყველა მიცით. ნიუტონის შებრუნებული ძალის შებრუნებული კვადრატის კანონი. ეს ორივე კანონი, რა თქმა უნდა, მე შემიძლია გამოვიყვანო ელემენტარული ნაწილაკების დონეზე. მაგალითად, მე შემიძლია ხა დავითვალო და გამოგითვალოთ, რომ მე თუ დავითვლი ერთ გრავიტონის გაცვლის ამპლიტუდას აი ამ ბოთლსა და დედამიწას შორის, ეს ზუსტად მომცემს ნიუტონის კანონს. მაგრამ ეს იქნება გარკვეული გამოთვლა, რომელიც ახლა სკოლის მოწაფეს სწორად ძნელია რომ აუხსნა. მაგრამ სკოლის მოწაფეს შეიძლება გეომეტრიული ენა ერთ წუთში აუხსნა, ხო? რატო?
გეომეტრიული ენა შემდეგ რაღაცას გვეუბნება. გაუსმა გითხრა ეგეთი რამე. რომ თუ ურთიერთქმედებას ახასიათებს შორქმედებას. შორქმედება არსებობს ურთიერთქმედება, რომელსაც ახასიათებს შორქმედება. ეს რას ნიშნავს? არაქმედება მანძილზე, არამედ შორსქმედება. ანუ ურთიერთქმედებები როგორც მანძილის ფუნქცია ძალიან ნელა ეცემა გარკვეული ურთიერთქმედები, როგორც არის გრავიტაციული და ელექტრომაგნიტური. ესე იგი, ამ შემთხვევაში გაუსი რას გვეუბნება? გაუსი გვეუბნება ძალიან მარტივ რაღაცას, რომ იფიქრეთ გეომეტრიულად. ანუ იფიქრეთ ეგეთ რაღაცაზე. მაგალითად, თუ ფიქრობთ გრავიტაციულ ძალაზე, ხო? იფიქრეთ, რომ გრავიტაციული ძალა, ეხლა გრავიტაციული ძალა რა არის? გრავიტაციული ძალა მოქმედებს მასებს შორის, ხო? ესე იგი, ამას რახან აქვს მასა, შესაბამისად გრავიტირებს. დედამიწას აქვს მასა, ისიც გრავიტირებს. იფიქრეთ ესეთნაირად, რომ თითქოს ის, რაც გრავიტირებს, არის ველის ძალწირების წყარო. ესე იგი, სიტყვა სიტყვით იფიქრეთ როგორ წყაროზე. ესე იგი, არის რაღაცა მასა და ეს მასა წარმოადგენს, როგორც კი მასა გააჩნია, ის წარმოადგენს წყაროს გრავიტაციული ველის ძალწირებისთვის. ესე იგი, ყველა მიმართულებით ეს აფრქვევს ამ გრავიტაციულ ველის ძალწირებს, ეს წყარო. ხო? ზუსტად ასევე, თუ მაგა ელექტრული მუხტი, მაგალითად, გაუსი გვეუბნება, ისიც ასევე, ზუსტად ელექტრული მუხტი, ეს არის ელექტრული ველის ძალწირების წყარო. ეხლა იმის და მიხედვით თქვენ როგორ გინდათ, ესე იგი, მუხტის შემთხვევაში დადებითი მუხტიდან ძალწირები გამოდიან, უარყოფით შედიან, აპირიქით გააჩნიათ თქვენ როგორ მოგეხერხებათ ისტორიულად ამის განმარტება, ხო? მაგრამ ეს არის წყარო, რომელიც ამ ძალწირების სათავეა ფაქტიურად, ხო? ზუსტად ისევე როგორც აი ბინარის სათავე როგორ შეიძლება ქონდეთ, არა? ეხლა გაუსი ამის მერე გვეუბნება, რომ ერთადერთი რაც თქვენ უნდა გაითვალისწინოთ არის ის, რომ ეს ძალწირები არ შეიძლება დამთავრდეს სიცარიელეში. ანუ ძალწირი უნდა დაიწყოს მუხტზე და დამთავრდეს მუხტზე, ხო? თუ ერთი მუხტი მაქვს, მაშინ ეს ძალწირი ვერსად ვერ დამთავრდება. ესე უნდა წავიდეს უსასრულოში. მორჩა. ერთადერთი რაც გაინტერესებს თქვენ ის არის, რომ ეს ნაკადი, სრული ნაკადი, ეს რას ნიშნავს? ეს ეკვივალენტურია, ეს ფიქსირებულება იმისი, რომ სრული ნაკადი ამ ძალწირების მუდმივია. ზუსტად ისე, აი წარმოიდგინე დინარე მაქვს, ხო? ეს წარმოიდგინე, რომ ეს დინარე წყალი არსად არ ქრება. ხო, არსებობს დინარები, რომლებიც ქრება, მაგაზე გადავალთ, ხო ჩვენ? არსებობს დინარები, რომლებსაც აქვს სათავე, მაგრამ რა ქვია, შემდეგ წყალი სადღაც იპარება, ხო? მაგრამ თუ დინარეს წყალის დანაკარგი არ აქვს, ხო? გასაგებია, რომ დინარი ნაკადი სულ ერთია, მე გავზომავ სათავესთან, თუ გავზომავ 100 კილომეტრში, ნაკადი ერთ და იგივეა, იმიტომ რომ წყალი არსად არ დაკარგულა. სრული ნაკადი ერთ და იგივეა, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ მე რო შემოავლო სფერო აი ამ წყაროს, ხო? ესე იგი, სრული ნაკადი დავარქვათ ამ ნაკადს F-ი, ხო? ან F-ი დავარქვათ, უჯობია. და ეს სრული ნაკადი ინახება, მუდმივია. მაგრამ სრული ნაკადი თუ მუდმივია, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ წყარო წერტილოვანია და შემდეგ მე შორს წავედი, გასაგებია, რომ ძალწირების სიმკვრივე უნდა დაეცეს. იმიტომ რომ სრული ნაკადი ხო უნდა შეინახოს, არა? და ძალწირების სიმკვრივე გაუსი გვეუბნება, ეს არის ზუსტად ძალა, რომელიც მოქმედებს სხვა ნაწილაკზე. მორჩა. ესე იგი, მაშინ რა გამოდის? ავტომატურად ღებულობთ თქვენ ერთი გაყოფილი r კვადრატ კანონს. იმიტომ რომ ძალა უნდა იყოს პროპორციული, ხო? ესე იგი, სულ ერთია, ესე იგი, ასე წარმოიდგინეთ. აი მაქს მე ეს წყარო, ხო? ეხლა გავედი შორს, შემოავლე სფერო, წარმოსახვითი სფერო და ამ სფეროში გავზომე ნაკადი. ეს ნაკადი უნდა იყოს იგივე, რაც წავედი კიდე 100 კილომეტრი, შემოავლე დიდი სფერო, გავზომე ნაკადი იგივეა, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ სიმკვრივე უნდა დაეცეს როგორც სფეროს ზედაპირი. სფეროს ზედაპირი, ეს არის რადიუსის კვადრატი და შესაბამისად ნიშნავს, რომ ძალა აუცილებლად უნდა დაეცეს როგორც რაღაცა ნორმალიზებული ნაკადი, მაგრამ პროპორციული უნდა იყოს რადიუსის კვადრატის. იმიტომ რომ ნებისმიერი სფეროს ზედაპირი არის რადიუსის კვადრატის პროპორციული, ხო? ზუსტად ასევე ორივე შემთხვევაში, ეს არის ერთ შემთხვევაში ნიუტონის კანონი, მეორე შემთხვევაში კულონის კანონი. რა თქმა უნდა, პროპორციულობის კოეფიციენტი სხვადასხვაა. იმიტომ პროპორციულობის კოეფიციენტი არ გეუბნებათ რა არის აბსოლუტური ძალა, ხო? ერთ შემთხვევაში ეს არის ნიუტონის კონსტანტის განსაზღვრული და მასით, მეორე შემთხვევაში არის კულონის კანონის მიხედვით, ნუ ელექტრომაგნიტური მუხტი და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების კონსტანტის განსაზღვრული, ხო? კი ბატონო, ესე იგი, აი გრავიტაციული და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედები ამ კანონებს აკმაყოფილებენ. ეხლა რა ხდება? რა განსხვავება არის
ძლიერ ურთიერთქმედებისთვის. Რა ხდება ძლიერ ურთიერთქმედების შემთხვევაში? ხო, ზუსტად იმიტომ, რომ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება მაგალითად აკმაყოფილებს ამ კანონებს, ნუ თქვენ ახლა სკოლაში გინახიათ, ეს ძალწირების სურათი შეგიძლიათ დახატოთ, ხო? როგორ არის, მაგალითად თუ მაგ მე მუხტი დაუშვათ აქ დადებითი და აქ უარყოფითი, ეს ძალწირები რაღაცნაირად ესე იქცევიან, ხო? და ასე შემდეგ, ხო? Ну, როგორც ელექტრული დიპოლი. ვინაიდან ძალა მათ შორის არის 1 გაყოფილი r კვადრატზე, ხო? შესაბამისად 1 გაყოფილი r კვადრატი ძალა ეს არ არის იმისთვის საკმარისი, რომ თქვენ ვერ დააშოროთ ეს ნაწილაკები ერთმანეთს. და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ მაგალითად აიღოთ ელექტრონი და პოზიტრონი, ან ელექტრონი და დამოხტული ნაწილაკი, ელექტრონი და პროტონი. ელექტრონი აიღოთ თქვენ, წაიღოთ უსასრულობაში და მე პროტონი შევიძლია მეორე უსასრულობაში წავიღო. არაფერი პრობლემა. უსასრულობაში როცა გავიტან, გამოჩნდება როგორც იზოლირებული მუხტი. ეხლა აღმოჩნდა რომ ძლიერი ურთიერთქმედება ესე არ იქცევა. რა ხდება ძლიერი ურთიერთქმედება? ესე იგი, რო შევადაროთ, აი წყაროსთან გავაკეთოთ ანალოგია. ესე იგი, ელექტრომაგნიტური და გრავიტაციული ურთიერთქმედებები გავს ესეთი სიმეტრიულ გეიზერს. აი წარმოიდგინეთ, რომ წყარო ამოდის და მე აბსოლუტურად თანაბრად ყველა მიმართულებით იჟონება, რა. აი ესე რომ წარმოიდგინეთ, წყარო რო იყოს მთის წვერზე და უბრალოდ ყველა მხარეს გადმოდის თანაბრად. ძლიერი ურთიერთქმედებას ახასიათებს შემდეგი თვისება, რომ ძლიერი ურთიერთქმედება იგივე კანონს ემორჩილება, რომ ნაკადი მუდმივია, მაგრამ ის არის მდინარესავით. ანუ რა ხდება? ძლიერი ურთიერთქმედების შემთხვევაში ეს ნაკადი იჭირება როგორც მდინარე. და ესე იგი, მაგალითად მუხტი და ანტიმუხტის შემთხვევაში, მაგალითად კვარკი და ანტიკვარკის შემთხვევაში, ხო? ესენი გადაბმული არიან ამ ერთგვაროვანი ესეთი იმით, რა ქვია, აი როგორც რეზინის ის რო წარმოიდგინოთ, აა ზონარი, აი ესეთი ტიპის იმით არიან გადაბმული. ეხლა რა ხდება? ეს გეუბნებათ, რომ ვერანაირ შემთხვევაში თქვენ კვარკი როგორც თავისუფალი არსება, თავისუფალი ელემენტარული ნაწილაკი ვერ გექნებათ. რატო? იმიტომ რომ მაგალითად თქვენ თუ გვაქვს კვარკი და მე მაქვს ანტიკვარკი, ესენი გადაბმული უნდა იყოს ამ ზონარით. და უსასრულობაში რო წავიდე, ჯერ უსასრულობაში რო წავიდე, დამჭირდება უსასრულო ენერგია, იმიტომ რომ ამ ზონარს აქ დაჭიმულობა, ხო? რეზინის ზონარი რო წარმოიდგინო, დაჭიმულობა აქვს, ხო? ეგ უსასრულობაში ვერ წავიდე. შემიძლია გავწყვიტო. რაღაც მომენტში გავწყვიტო. რა ხდება, როცა წდება? როცა წდება? ხო, ეხლა თვითონ შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ ხო, კი, მაგრამ გავწყვიტავ და მივიღებ სალკე კვარკს, ხო? რა მოხდება, რა პრობლემაა? ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ გაწდება. ესე იგი, სიტუაცია თქვა წარმოიდგინეთ ესეთი, ხო? ესე კვარკი, აქ ანტიკვარკი და გაწყდა. რო გაწყდება? ისე შუაში დაბადებს კვარკს და ანტიკვარკს. ვინაიდან ძალწირები უნდა დამთავრდეს მუხტზე, ხო? შეუძლებელია რომ თქვენ ხონდეთ ჯოხი, რომელსაც ბოლო არ აქვს, იგივეა, ხო? ხო არ შეიძლება ჯოხი ქონდეთ, წარმოიდგინოთ რომ ჯოხს აქვს ერთი ბოლო მარტო. შეუძლებელია მეორე ბოლო უნდა არსებობდეს. აი ესე იქცევიან ესენი. ანუ მოკლედ თუ დააპირებთ ამის გაწყვეტას, აი ეს ზონარი დაიშლება უამრავ რაოდენობა კვარკში და ანტიკვარკში. მაგალითად, ეს პროცესი ხდება ყოველ დღე, აი მაგალითად დიდ ადრონულ კოლაიდერზე დაჯახებები რომ მიდის ცენტრში, უამრავი ესეთი წვლილი იბადება. ხო, ეს კვარკები და ანტიკვარკები გადამული ამ ზონრებით. კარგით, ესე იგი, რატომ აქვს ეს თვისება ძლიერ ურთიერთქმედებას? ანუ ჩვენ, ესე იგი, ესეთ სიტუაციაში ვართ დღეს. ჩვენ ვიცით, რომ ეს თვისება აქვს ძლიერ ურთიერთქმედებას. ხედავთ ყველანაირად. ანუ ჩვენი კოლეგები რომლებიც მაგალითად ატარებენ იმაზე რა ქვია მესერზე დაუშვათ სიმულაციებს, კომპიუტერ სიმულაციებს ხედავენ, მაგრამ ნუ მაინც საბოლოოდ ასე ვთქვათ მათემატიკურად გამოყვანილი მკაცრად ეს არ არის. ანუ ვიცით ეს ამაში ეჭვი არავის არ ეპარება, ჩვენ ყველანაირად ვიცით რომ ეს ესეა, მაგრამ უბრალოდ ეს კიდე რაღაცნაირად ითხოვს საბოლოო მათემატიკურ დასაბუთებას, აი ეს ამას ქვია კონფაინმენტი. ანუ ქართულად რა ქვია, გადაბმულობა თუ რაღაც ეგეთი, კონფაინმენტი. ანუ ესე იგი ნიშნავს, რომ კვარკები თავისუფალი სახით არ არსებობს. ამ ურთიერთქმედებას, რომელიც მე ვთქვი, ეს არის ძლიერი ურთიერთქმედება, აი ამ მილებს ჩვენ უძახით ქრომოელექტრულ მილებს. ანუ ელექტროულები ელექტრონისგან განვასხვაოთ, უძახით ქრომოელექტრულ ურთიერთქმედებას. აი რატო ხდება ის, რომ ეს ქრომოელექტრული ურთიერთქმედება ჩაიჭირება მილებში და არა ისე როგორც მაგალითად კულონის კანონის შესაბამისად, ხო? გადის. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ სამყაროს ვაკუუმს აქვს გარკვეული თვისებები აი ამ ძლიერი ურთიერთქმედების მიმართ. კარგით, ეხლა რახან ხიქზე არ ლაპარაკობ, ეხლა ამაზე მე შემიძლია გავუთავებლო, ვილაპარაკო, ძალიან საინტერესო ის არის. საერთოდ ეს კურსი, მაგალითად ეს არის 6 თვის კურსის საკითხი, აი ეს ამის ახსნა განმარტება. მაგრამ
ერთი სემესტრი გინდა ეს რო კარგად გაიარო, მაგრამ რა ხდება? არა, ძალიან კარგად რო გაიარო, ერთი სემესტრი არ გაყოფა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ხო. ხა რახან ხიგზეა დღევანდელი ლექცია, ხა გადავიდეთ სუსტ ურთიერთქმედებაზე. ეხლა შეხედოთ, სუსტი ურთიერთქმედებაზე როგორი თვისება აქვს? ესე იგი, კლასიფიკაცია ქონდა ესეთი, ხო? გრავიტაციული და ელექტრომაგნიტური არის როგორც გეიზერი, სიმეტრიულად, საიდან სიმეტრიულად მიდის წყალი, ყველა მიმართულებით. ძლიერი ურთიერთქმედება არის როგორც მდინარე, ესე იგი მუხტი არის სათავე და მეორე მდინარეში მიდის. როგორია სუსტი ურთიერთქმედება? სუსტი ურთიერთქმედება აღმოჩნდა რომ არის შემდეგი, რომ იგივე მომენტია, იქაც არის რაღაც ძალწირები. მაგრამ მე ეს ძალწირები მთავრდება არაფერზე. სუსტი ურთიერთქმედება აქ ესეთ თვისება, რომ ძალიან ახლოს თუ მივდივარ ახლო მანძილებზე, ეს ძალწირები ჩადის. აი სუსტ მაგალითად რო ავიღო დაუშვათ იგივე ელექტრონი, ვთქვათ, ხო? ელექტრონი სუსტად ურთიერთქმედებად ნაწილაკია. ელექტრონი რო დავდო ამ ოთახში და მიუახლოვდე, დავინახავ ძალიან ახლოს თუ მივედი, დავინახავ რომ ეს ძალწირები არსებობს. სუსტი ურთიერთქმედების ძალწირები არსებობს. მაგრამ თუ გამოვცდი მე მანძილს, რომელიც არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 16 სანტიმეტრი, ეს ძალწირები ქრება. ანუ ეს არის ზუსტად სუსტი ურთიერთქმედება, ეს არის როგორც მდინარე, ხო არის ესე მდინარეები, რომ სათავე აქვს და მე რაღაც ქვიშაში იკარგება. აი ზუსტად ესეთია სუსტი ურთიერთქმედება. მოკლედ სუსტი ურთიერთქმედების აი ამ გეომეტრიული ინტერპრეტაცია არის ეს, რომ ესე იგი არის სათავე, წყარო, მაგრამ ეს დინარი სადღაც იკარგება შუაში. და იკარგება ძალიან პატარა მანძილებზე. 10 ხარისხთან მინუს 16 სანტიმეტრი. ანუ ეხლა რატო არ ვსწავლობ თქვა უშენ ჩვენ სკოლის კურსში სუსტი ურთიერთქმედებას? იმიტომ არ ვსწავლობ ზუსტად, რომ სუსტი ურთიერთქმედების დასანახად ძალიან ახლოს უნდა მიხვიდე ელექტრონთან. ელექტრონს უნდა მიუახლოვდე დაახლოებით 10 ხარისხთან მინუს 16 სანტიმეტრზე, რომ სუსტი ურთიერთქმედებას შეამჩნიო. რა თქმა უნდა, თუ იქ მიუახლოვდები, მე ეს სუსტი ურთიერთქმედება არაფერი სუსტი აღარ არის, ძალიან ძლიერია. უბრალოდ ახლოს უნდა მიხვიდე. Ну, ესე ხანდახან უძახით ხოლმე, რომ ეს არის გიგანტი, მაგრამ მოკლე ხელებით რა. ძალიან ძლიერი, მაგრამ მოკლე ხელებით. ესეთი ის მომენტია. ეხლა საკითხი იმაშია, რატო არის ეს სუსტი ურთიერთქმედება ესეთი? ასე იგი, რაღაცნაირად სუსტი ურთიერთქმედება ვიღაცამ დაჩაგრა, ხო? ელექტრომაგნიტულთან შედარებით, გრავიტაციულთან შედარებით და ასევე სუსტთან შედარებით. ეხლა გადათარგმნილი ელემენტარული ნაწილაკების ენაზე ნიშნავს, რომ სუსტი ურთიერთქმედება არის მოკლექმედებით, მას გააჩნია მოკლექმედება, მოკლე ხელები აქვს. ეს ნიშნავს, რომ აი ამ W და Z ნაწილაკებს, აი ამ W-ს და Z ნაწილაკებს გააჩნია მასა. მათ ნულოვანი მასა არ აქვს. ვინაიდან, ანუ ურთიერთქმედების გადამტანებს, აი ამ ურთიერთქმედების გადამტანებს გააჩნია მასა და ეს მასა არის ძალიან დიდი. იმიტომ რომ მასა, ურთიერთქმედების გადატანის მასა არის ძალიან დიდი, შესაბამისად ურთიერთქმედების რადიუსი არის ძალიან მოკლე. საერთოდ ეს კანონი ფიზიკაში არის უმნიშვნელოვანესი კანონი, მოქმედებს ყოველთვის და დაიმახსოვრეთ, რომ თუ რომელიმე ურთიერთქმედების გადამტანი არის მასიური, ეს ურთიერთქმედება იქნება აუცილებლად მოკლექმედება. ვერავითარ შემთხვევაში მას შორტქმედება ვერ ექნება. მოკლედ, ეს მასები, ნუ დაახლოებით ეს მასები არის, ნუ მე შემიძლია დავწერო, ნუ დაახლოებით დავწერო ესე. ეს არის დაახლოებით 100 გიგაელექტრონვოლტის ხელა. დაახლოებით 100 გიგაელექტრონვოლტი. ნუ გიგაელექტრონვოლტი ეს ძალიან დიდი მასა ელემენტარული ნაწილაკებისთვის. შესაბამისად, იმისათვის, რომ ეს W და Z ნაწილაკები ზუსტად ამიტომ არის, რომ ჩვენმა წინაპრებმა აღმოაჩინეს ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება და გრავიტაციული ურთიერთქმედება გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ მერე მოხდა სუსტი ურთიერთქმედების აღმოჩენა, ხო? რატომ? ზუსტად ამიტომ, იმიტომ რომ ძალიან მასიური რახან არის ურთიერთქმედების გადამტანი, შესაბამისად ძალიან ძნელია მისი აღგზნება და გამოწვევა. ეს იმისათვის, რომ ეს W და Z ნაწილაკები შეექმნათ, ამას დაჭირდა კაცობრიობის ისტორია და პირველად ეს 80-იანების დასაწყისში იყო შექმნილი. დაბადებული ისევ CERN-ში, ეგრეთ წოდებული SPS ამაჩქარებელზე. აი, როდესაც მიაღწია ენერგიამ დაახლოებით 100 გევის, ვთქვათ, 100 გევი ეს რამდენია? ეს გეტყვით ახლა რამდენიც არის. ეს არის დაახლოებით აი პროტონი რო აიღოთ და მისი ენერგია პროტონის, მისი უძრაობის ენერგიას გულისხმობ, ასევე პროტონს გააჩნია ენერგია, უძრაობის ენერგია. აი ეს ენერგია რო გაზარდოთ 100 ჯერ. ანუ ესეთი პროტონი პრაქტიკულად მოძრაობს სინათლის სიჩქარით. ესე იგი, პროტონი უნდა აჩქაროთ სინათლის სიჩქარეზე უაღრესად ახლოს სიჩქარეზე. აი მაშინ იბადება ეს ნაწილაკები. რა თქმა უნდა, ეხლა ელექტრონი ამათი დაბადება ხდება პანტაპუნტით, იმიტომ რომ ენერგია გაცილებით უფრო დიდია ჰონეკოლაიდერზე.
ეხლა საკითხი რაში არის? ვინ საკითხი არის შემდეგი, ვინ დაჩაგრა ეს W და Z ნაწილაკი? ანუ დაჩაგრა ვინ? დაჩაგრა ჩვენმა ვაკუუმმა, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ რაღაცნაირად ჩვენი ვაკუუმი W და Z ნაწილაკებს, ანუ სუსტ ურთიერთქმედებას ექცევა ისე, როგორც ჩოლებრივი გამტარი მოექცეოდა ელექტრომაგნიტურ ურთიერთქმედებას. ხა თქვენ იცით რომ გამტარში არ ახცევს გამტარში ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, ელექტრული ველი ეკრანირებულია, ხო? ეს იცით, ხო? ესე იგი, რაღაცნაირად ჩვენი მთელი სამყაროს სივრცე ვაკუუმი ექცევა. აი ჩვენი სამყარო როგორ ყოფილიყო გამტარი ელექტრომაგნიტურ ურთიერთქმედებას უბრალოდ ისევე თვისებები ექნებოდა, როგორც სუსტა აქ დღეს. ანუ ეკრანირებული იქნებოდა ელექტრული მუხტი და ელექტრომაგნიტური ველი არ იქნებოდა შორსქმედება. ვერ და უნდა ძალიან ახლოს უნდა მიესულიყავით რომ დაგვენახა, ხო? ესე იგი, რას ნიშნავს, რომ სამყარო იქცევა როგორც გამტარი, მაგრამ იქცევა გამტარი სუსტი ურთიერთქმედების მიმართ. რანაირად იქცევა ხა როგორც გამტარი სუსტი ურთიერთქმედების მიმართ? იმისათვის რომ ესე იგი გასაგები ეს რატო არის ეს ძალიან დიდი რევოლუციური ფაქტი. რატომ? იმიტომ რომ კაცობრიობა ვაკუუმს, ხო? მთელი თავისი არსებობის განმავლობაში ეძახდა ცარიელ სივრცეს. ხო? არავინ არ თვლიდა რომ ვაკუუმს რაღაცა სტრუქტურა აქვს. იყო თეორია, გახსოვთ თქვენ ალბათ შეიძლება ეს ნასწავლი გახსოვთ სკოლაში, იყო ეგრეთ წოდებული ეთერის თეორია, რომელიც უარყოფილი იქნა და იმის მიმდებარე მოყოლებული მოითვლება რომ ვაკუუმი ეს არის ცარიელი სივრცე. ანუ ვაკუუმს რაღაცა საბსტრუქტურა არ გააჩნია. მაგრამ მეორე მხრივ, როგორ შეიძლება საბსტრუქტურა არ გააჩნდეს რაღაცას, ხო? რაღაცა სუბსტანციას, რომელიც ანსხვავებს ერთმანეთისაგან სხვადასხვა ურთიერთქმედებებს, ხო? თუ მართლა რო ცარიელი სივრცე იყოს ვაკუუმი, მაშინ რატო განასხვავებდა ელექტრომაგნიტურ ურთიერთქმედებას სუსტი ურთიერთქმედებისგან? რატო დაჩაგრავდა სუსტა, რატო არ დაჩაგრავდა ელექტრომაგნიტურს? ესე იგი, ვაკუუმი არაფერი ცარიელი სივრცე არ არის. საკმაოდ შევსებული სივრცეა და ასევე საკმაოდ თავისი პრეტენზიები გააჩნია და თავისი გემოვნება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისა რა ქვია ეტაპი კაცობრიობის აზროვნებაში. ეხლა რით არის ეს ვაკუუმი სავსე და რა არის ეს სუბსტანცია, რომელიც ეკრანირებას უკეთებს ძლიერ და სუსტ ურთიერთქმედებას? უკაცრავად სუსტ ურთიერთქმედებას. აი ეს სუბსტანცია არის ეგრეთ წოდებული ხიქსის კონდენსატი, ანუ ხიქსის ველი. ესე რა ხდება? ჯერ ამბავი რომ მოგიყვეთ, ამბავი არის ესეთი. ადრეულ სამყაროში ну, роდესა სამყარო იყო ძალიან ახალგაზრდა და ну, ძალიან ახალგაზრდა გულისხმობ შემდეგ რაღაცას, რომ აი დღეს ჩვენ სამყაროში გვაქვს ხილული ჰორიზონტი, ხო? დღევანდელი, ეს არის ხაბლის ჰორიზონტი. ეს როგორ არის? აი ვიყურეთ. აი ხა მე და თქვენ ვართ დამკვირვებლები სადღაც ცენტრში და მოგდის სინათლე ყველა მიმართულებიდან. ეს უშორესი მანძილი, საიდან ჩვენ სინათლე მოგდის, ხო? სასრულია. იმიტომ რომ სამყაროს აქვს არსებობის სასრული ასაკი და სინათლემ შესაბამისად იარა და გამოიარა და მოვიდა ჩვენამდე, მაგრამ დაჭირდა სასრული დრო. რა დრო დაჭირდა ეხლა ამ სინათლეს? დაჭირდა დაახლოებით 15 დაახლოებით 13 მილიარდი წელიწადი. ესე იგი 13 მილიარდი წელიწადი მოდიოდა ეს სინათლე ჩვენამდე. შესაბამისად, აი ეს რადიუსი სამყაროსი, სასრულია. ეხლა ეს 13 მილიარდი სინათლის წელი რო გადავთარგმნო მე სანტიმეტრებში, მივიღებ მანძილს რა, ეს დავარქვათ ამ მანძილს, ხაბლის მანძილი ქვია მაგას. და თუ იქნება კითხვები, კიდე ამაზე დაუბრუნდები და უპასუხებ. ეს თავისთავად არის ძალიან ფანტასტიკური საგანი. ეს არის 100 ხარისხად 28 სანტიმეტრი. ესე იგი, დღევანდელი სამყაროს ხილული ჰორიზონტი ქვია მაგას. ჰორიზონტის ზომა არის 10 ხარისხად 28 სანტიმეტრი. ეხლა მე როცა ვიძახი ადრეულ სამყაროს მეთქი, რომელსაც კავშირი აქვს ხიქსის კონდენსატის შექმნასთან, ადრეულ სამყაროში. ესე იგი, დღეს ამ სამყაროში ტემპერატურა არის დაახლოებით 3 კელვინი, ხო, თუ რაღაც ეგეთი, კელვინებში ვართ, ხო? ძალიან ცივია. დღევანდელი ჩვენი სამყაროს ტემპერატურა არის ძალიან ახლოს არის აბსოლუტურ ნულთან. ძალიან ცივია. ну, დაახლოებით ტემპერატურა დღევანდელი არის 10 ხარისხად -5 ელექტრონ ვოლტი. დაახლოებით ეს არის სამყაროში ტემპერატურა. ესე იგი, დღეს ჩვენი სამყარო დიდ მასშტაბებზე ვიძახი, თორე რა თქმა უნდა, ხა ვარსკვლავის ცენტრში საკმაოდ ცხელა. დიდ მასშტაბებზე სამყაროს ტემპერატურა, სამყარო არის ძალიან დიდი და ძალიან ცივი.
ხო? 10 ხარისხად 28 სანტიმეტრი ხელა უზარმაზარი ის მონსტრი და ტემპერატურა არის ძალიან ცივი. ეხლა ადრეული ზამყარო იყო პატარა და იყო ცხელი. ეხლა ხიქსის დღევანდელი სამყარო სავსე არის ხიქსის კონდენსატით. ანუ დღევანდელი სამყარო ვაკუუმი, ის რაც ჩვენ გონია რომ ვაკუუმია, სინამდვილეში არაფერი ვაკუუმი არ არის, შევსებულია სუბსტანციით. ეგრეთ ესე შეგელია წარმოვიდგინოთ, ჩვენ დღეს დავცურავთ ოკეანეში, ეს ოკეანე არის ეგრეთ წოდებული ხიქსის ველი, ან ხიქსის კონდენსატი. ძალიან ახლო ანალოგია ოკეანესთან. გასაგებია, ხო? ეს ოკეანე რა არის? აი ორთქლი რო გავაციო, გამოკონდენსირდება, ხო? გახდება წყალი. აი ეს კონდენსატი არის ძალიან ახლოს აი იმასთან, რასაც ავსებთ დღეს ჩვენი ჩვენ სამყარო. ნუ ანალოგიას გულისხმო, ხო? ესე იგი, ეს არის ხიქსი. ესე იგი, ჩვენ სუნთქავთ ამ ხიქსის კონდენსატით, მასში მოძრაობთ და ასე შემდეგ. მას ვერ ვამჩნევთ რომ არსებობს. იმიტომ რომ ის კონდენსატი აქ ესეთი უნიკალური თვისება, რომ ყველა ათვლის სისტემიდან ერთნაირად გამოიყურება. ანუ ეს არის რაღაცა გაგები, ესე იგი, უყურე როგორ არის. მაგალითად, ჩვეულებრივად თუ გაქვთ თქვენ რაღაცა ოკეანე ან ატმოსფერო, ხო? Ну იქ იწევს ქარს, ქარი გაქვთ იქ ამ ატმოსფეროში, ხო? მაგრამ ეს არის ხიქსის კონდენსატი, ეს არის კონდენსატი, რომელსაც ქარი არ აქვს. ყველა ათვლის სისტემიდან ერთნაირად, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს. არსებობს რომელია, ხო? ეხლა დღევანდელ სამყაროში კონდენსატი გვაქვს, ეს ხიქსის კონდენსატი. ეხლა როგორ იყო ადრეული სამყარო? ესე იგი, დაახლოებით თუ გადავახო ეხლა მე ამ სამყაროს როგორც ფილმივით, თუ გადავახო უკან წარსულში და დავაპატარებ, რა მოხდება? ესე იგი, ჰორიზონტი შემცირდება, ტემპერატურა გაიზრდება, რაღაც მომენტში მივახცევ იმ ადგილს, როდესაც ხიქსის კონდენსატი აორთქლებული იყო. ესეთი ექსპერიმენტი თქვენ შეგიძლიათ ჩაატაროთ ლაბორატორიაში წყლით, ხო? ნუ ეხლა დაუშვათ, მე შემიძლია მქონდეს ჭურჭელი, სამყაროს ტემპერატურას ეწევა, იმიტომ რომ შეკუმშვის გამო, ესე იგი სამყარო რო იკუშება ტემპერატურას დის, მაგრამ რა თქმა უნდა ეხლა ლაბორატორიაში ტემპერატურა შეგიძლიათ გაზარდოთ უბრალოდ გაცხელებით, ხო? ზუსტად ეგ არის. ადრეულ სამყაროში რაღაც მომენტში ეს ხიქსის კონდენსატი აორთქლდა. ზუსტად ისე როგორც წყალი, ეხლა ის რო გავაცხელო მე რაღაც მომენტში აორთქლება, ვეღარ დავიჭერ ამას სითხის მდგომარეობაში. ასევე იყო ხიქსის კონდენსატი. ადრეულ სამყაროში იყო აორთქლებული. როდის იყო აორთქლებული? რა ეტაპი იყო ეს სამყაროს გამვითარების? ეს იყო როდესაც სამყაროს ხილული ზომა, ანუ აი ეს რაც დღეს ჩვენ ჰორიზონტი გვაქვს, შეკუმშული იყო და იყო დაახლოებით 1 სანტიმეტრი. ესე იგი, მთელი სამყარო იყო დაახლოებით 1 სანტიმეტრში. უბრალოდ 1 მილიმეტრი სანტიმეტრი, რაღაც ეგეთი, რა. ესე იგი, მთელი სამყარო, აი ეს საწყალი დამკვირვებელი ეხა იმ სამყაროში რო გავგზავნოთ, ну, ეს ჰორიზონტით იქნება შემორტყმული 1 სანტიმეტრის დაახლოებით, რა. შესაბამისად, ტემპერატურა აი ამ სამყაროში, ხო, იქნებოდა დაახლოებით 100 გევი. ანუ 100 გიგაელექტრონვოლტი. ეს გიგაელექტრონვოლტი, ეს არის 10-9 საერთოდ არითმეტიკაში მე მაგარი არა ვარ, ამიტომ ეს არის 100 10 ხარისხა 9 ელექტროვოლტი და დღევანდელი ტემპერატურა, ხო, არის დაახლოებით დღევანდელი. ოკეი? დღევანდელი ტემპერატურა ესე დაახლოებით 10-5 ელექტროვოლტი. ესე იგი, ეს არის 11.0, ხო, ნულიანი და კიდევ აქ 5, ხო? ესე იგი, დაახლოებით 17, დაახლოებით 16 რიგით აიწია. ესე იგი, დაახლოებით 16 რიგით უფრო ცხელი იყო ვიდრე დღევანდელი სამყარო. ეხლა ასეთი ტემპერატურას დღევანდელ სამყაროში თქვენ ვერსად ვერ მონახავთ, ვერსად. ვასკულავების გულშიც ვერ მონახავთ. გაცილებით უფრო ცივია ვასკულავი, ვასკულავების გული. ყველაზე ცხელი ვასკულავი, მაგალითად, სუპერნოვები, აი დაახლოებით 70 მეგაელექტრონვოლტი. ანუ ესეთ ტემპერატურას დღევანდელ სამყაროში ვერსად ვერ მონახავთ. ერთადერთი გამონაკლისით, თუ სადღაც არ არსებობს გამვითარებული ცივილიზაცია, ანუ დაახლოებით ჩვენზე უფრო ცოტა გამვითარებული უნდა იყოს, ძალიან გამვითარებული არ არის აუცილებელი, უფრო ცოტა გამვითარებული, რომელსაც არ გაიმეტა და არ დაიშურა და უფრო მეტი ფული გამოყო ამაჩქარებლისთვის, ვიდრე ჩვენ. და შესაბამისად მოახერხა ამ ამაჩქარებელზე ტემპერატურის შექმნა. ანუ ჩვენ დღევანდელ ამაჩქარებელზე ელექტრიზე ტემპერატურის შექმნას ვერ ვახერხებთ. ენერგიებს ვახცევთ ამ ხელას, მაგრამ იმისთვის რომ ტემპერატურა შექმნათ, მარტო ენერგია არ არის საკმარისი. ესე იგი, თქვენ უნდა ენერგია გქონდეთ და კიდე დააცადოთ ამ სუბსტანციას, რომ თერმულ წონასწორობაში მოვიდეს. ეს დღევანდელ ამაჩქარებელზე არ ხერხდება. მაგრამ ნუ შეიძლება სხვა ცივილიზაცია იყოს სადღაც, რომელმაც ცოტა მეტი ფული ჩადო და იქ მოახერხეს, არ არის პრობლემა. ერთადერთი ეგ იქნება სამყაროში ადგილი. ეხლა აი ამადრეულ სამყაროში რა ხდება? ამადრეულ სამყაროში ხიქსის კონდენსატი აღარ არის. აორთქლდა. და ხიქსის ნაწილაკები არიან შერეული ყველა და სხვა დანარჩენ ნაწილაკებთან ერთად. ამას ჩვენ ვეძახით. საწყისი სუპი,
ესე კოსმოსურ სუბსტანციებს ეძახით. ესე იგი, როდესაც ტემპერატურა იმდენად მაღალია, რომ მთელი ეს ცნობილი ნაწილაკები იყვნენ ერთმანეთში გადაზელილი აი ამ სუბში, ამ კოსმოსურ სუბში. ხიქსის ნაწილაკების ჩათვლით. ეხლა მოდით ეხლა წავიდეთ უკან, ხო, აი ამ სამყაროში, როცა ყველაფერი დემოკრატიულია, ყველა ორთქლებულია და მთელი ნაწილაკები ერთად არიან აი ამ კოსმოსურ სუბში. და ეხლა ამ გამოუყვეთ უკან სამყაროს ევოლუციას. ესე იგი, ნელ-ნელა გავაციოთ ეს ჩვენი სამყარო. რა ხდება? რაღაც მომენტში, აი დაახლოებით მაგ პერიოდში, როდესაც სამყაროს ზომა იყო დაახლოებით 1 სანტიმეტრი, ხილული ნაწილის ზომა, კონდენსატი, ესე ხიქსი გაცივდა საკმაოდ და დაიწყო დაკონდენსირება. ზუსტად ისე, როგორც ორთქლი, ხიქსის ორთქლი გადავიდა წყალში, რა, ფაქტურად ხიქსის წყალი მოქცა. დაიწყო დაკონდენსირება, რას ნიშნავს, რომ ეს ენერგეტიკული ხიქსის ნაწილაკები უკვე ტემპერატურას, თერმულ აბანოს გამოეყვნენ და დაჯდნენ ფსკერზე, ვაკუუმში ჩავიდნენ. ესე იგი, ეს ვაკუუმი შეივსო უამრავი ამ ხიქსის ნაწილაკით. და იქიდან მოყოლებული ეს ხიქსის ნაწილაკები ამ ვაკუუმში არიან დაბუდებული ბედნიერად და ქმნიან ამ ჩვენი ვაკუუმის სტრუქტურას. ნუ ხანდახან ეხა მაგას ესეთნაირად აღნიშნავენ ხოლმე, აი ესე იგი, ნუ ესე ფორმალურად შეგვიძლია ხიქსის ნაწილაკი წარმოვიდგინოთ როგორც ბურთულა, ხიქსის ველი, კონდენსატი. წარმოვიდგინოთ როგორც ბურთულა, რომელიც ესეთი ტიპის პოტენციალში აი აი ბოთლის ფსკერი რო ავიღო მე რა, აი ბოთლის ამ ბოთს არა ეგეთი ფსკერი, მაგრამ ნუ აი ღვინის ბოთლები თუ გინახიათ, აი мама პაპური ღვინის ბოთლებს აქვს, ესეთი დიდი ფსკერი, ხო, აი ზუსტად ესეთი ფსკერი აქვს. ხო, აი იმ თავზე რო დადოთ ბურთულა იმ ბოთლის ძირში, ხო? ეხლა რა ხდება? ადრეულ სამყაროში, როდესაც ტემპერატურა იყო გაცილებით დიდი, როდესაც ტემპერატურა იყო გაცილებით დიდი, ვიდრე 100 გევია, ამ ბოთლის ფორმა იყო ესეთი. ანუ ეს ბურთულა ხიქსის კონდენსატი სტაბილურად იჯდა ნულში. ეს რას ნიშნავს? რომ კონდენსატი არ ჰქონდა, ყველაფერი იყო ორთქლში. და როდესაც მას მერე რაც გაცივდა სამყარო, ეს ხიქსის კონდენსატი განვითარდა. ანუ ხიქსის ნაწილაკები დაკონდენსირდნენ და ჩავარდნენ აი ამ სისტემაში. ესე იგი, დღეს ჩვენი ვაკუუმი წარმოადგენს სრული მაქსიტყვის მნიშვნელობით ხიქსის ოკეანეს. აი ამ ოკეანეში ჩვენს უყოლა დავცურავთ და ასევე დავცურავენ სხვა ელემენტარული ნაწილაკები. მათ შორის W და Z ნაწილაკები. ეხლა რა მოხდა? ეს W და Z ნაწილაკები ამ ოკეანესთან ურთიერთქმედებენ, იმიტომ რომ ხიქსთან ისინი ურთიერთქმედებენ, იმიტომ რომ ხიქს გააჩნია სუსტი ურთიერთქმედება. შესაბამისად, აი ამ ხიქსის ოკეანემ, აი ამ W და Z ნაწილაკებს მისცა მასა. ნუ ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, აი აკვარიუმი რო წარმოვიდგინოთ თევზებით, ან ოკეანე თევზებით, ხო? რა ხდება? იმის გამო, რომ ეს თევზები ოკეანეში დაცურავენ და ამ ოკეანეს ეხახუნებიან, ანუ ოკეანესთან ურთიერთქმედება აქვს. შესაბამისად, მათ გააჩნიათ მასა. აი ესე მიიღეს მასა W, Z ნაწილაკებმა და კიდე ბევრმა სხვა. ეხლა ვინ არიან ეს ბევრი სხვა? ბევრი სხვა არის მაგალითად ელექტრონი. ხო? ესე იგი რა ხდება? ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, აი თევზების ანალოგია ზუსტად. ესე იგი ეხლა მე დიდი მხატვარი არა ვარ, მაგრამ ნუ ესე. ესე იგი, ეს თევზები დაცურავენ ამ ხიქსის ოკეანეში. და ვინ არიან ეს თევზები? ეს თევზები არიან W და Z ნაწილაკები. კიდე არის ელექტრონი. კიდე არის ნეიტრინო, რაღაც კომპონენტი ნეიტრინოსი. კიდე არიან ზედა და ქვედა კვარკები. ანუ ყველა რა, მოკლედ. გარდა ფოტონისა, გრავიტონის და გლუონების. ანუ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების გადამტანი ნაწილაკი ფოტონი ვერ ხედავს ამ ხიქსის კონდენსატს. მისთვის სამყარო გამჭვირვალეა. გრავიტონი ვერ ხედავს ამ ხიქსის კონდენსატს და გლუონები ვერ ხედავენ ხიქსის კონდენსატს. შესაბამისად ისინი რჩებიან უმასო. ხიქსმა ვერ მოახერხა მათთვის მასის მიცემა. არის კიდე ერთი ნაწილაკი, რომელიც აი ამ თავის ხიქსის ტბაში დაცურავს, ეს არის თვითონ ხიქსი. ხიქსის ნაწილაკები, ანუ როგორ არის წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენ ესეც შეიძლება წარმოიდგინოთ უყურეთ, რომ არის წყალი და ნუ ამ წყალში არის დაკონდენსირებული მოლეკულები, ხო? მაგრამ ეხლა თქვენ რო აგაგზნოთ მოლეკულები, შეიძლება წყლიდან ამოვაგდოთ, ხო? აი ეს მოლეკულები, წყლიდან ამოვარდნილი მოლეკულები თვითონ ხიქსის ნაწილაკებია. ანუ ეს ხიქსის ნაწილაკებიც თავისთავად თავისივე შექმნილ კონდენსატში დასურავენ, ან თავისივე შექმნილ აბანოში დაცურავენ და შესაბამისად ხიქსი ღებულობს მასას, აი ასევე თვით მასას ღებულობს. მოკლედ, ეხლა რა ხდება?
ხანდახან ზოგად პრესაში გაიგებდით თქვენ რომ ხანდახან ესეთი დებულება ახომენ რომ ხიქსის ველი აუცილებელი იყო იმისათვის რომ მასები შექმნილიყო. მაგრამ ეს არ არის სწორი, ეს ყვილია, იმიტომ რომ მაგალითად ხიქსის ველი არის აუცილებელი რომ შექმნილიყო ელემენტარული ნაწილაკების მასები, მაგრამ დაუშვათ ხიქსი საერთოდ რო არ არსებობდეს, პროტონი და ნეიტრონი მაინც მასიურები იქნებოდნენ. რატო? იმიტომ რომ პროტონის და ნეიტრონის მასა ორი წყარო აქვს. მას რა თქმა უნდა პროტონის და ნეიტრონის მასაში წვლილი შემოდის, იმიტომ რომ კვარკები მასიურია, ისინი იმიტომ რომ კვარკებისგან შედგება, მაგრამ ძირითადი მასა პროტონის და ნეიტრონის მოდის იქიდან, რომ კვარკები ბმულმდგომარეობაში არიან. ანუ ესე იგი პროტონის და ნეიტრონის მასა ძალიან დიდზე არ შეიცვლებოდა ხიქსის რომც არ არსებობდეს. მაგრამ ელემენტარული ნაწილაკების დონეზე რა თქმა უნდა ვინც იღებს მასას იღებს ხიქსიდან. ესეთ სიტუაციაა. ეხლა რა ხდება? როგორ მოხდა ამ ხიქსის და ეხლა ეს ნაწინასწარმეტყველები იყო 50 წლის წინ ეს მექანიზმი მასის გენერაციის. ესე იგი ექსპერიმენტულ ჩვენ ექსპერიმენტატორ კოლეგებს ხო გესმით დაჭირდათ 50 წელი რომ ეს იდეა ექსპერიმენტულად დაედასტურებინათ. ეხლა ამ 50 წლის განმავლობაში ჩვენ მაგალითად ვართ საუბარ რომელიც ხიქსზე გავიზარდეთ. ჩვენ მე მაგალითად დავუშვათ როცა სტუდენტი ვიყავი ხიქსი ჩემთვის იყო ვიღაცას ვერ თქვა რომ ხიქსი შეიძლება არ არსებობდეს შეიძლება მეფიქრა რომ ეს ადამიანი ცოტა ვერ არის ჩამორჩა ცხოვრებას ხო მაგრამ მიუხედავად ამისა ნუ რატო ვიყავით ჩვენ ესე დარწმუნებულები იმიტომ რომ ეს თეორია ყველაფერ დანარჩენს აღწერდა ზედმიწევნით კარგად ესე იგი იმდენად კარგად აღწერდა ყველაფერ დანარჩენს და არ არსებობდა ალტერნატივა რომელიც დავუშვათ ყველაფერ დანარჩენს კარგად აღწერდა მაგრამ ხიქსი არ გონდა რომ თელი საზოგადოება მეცნიერული დარწმუნებული იყო რომ ხიქსი არსებობს. და ნუ შესაბამისად ეს დათანხმებულია. აი ამან რაღაცა გაგებით გამოიწვია ის რომ რაღაცნაირად მეცნიერულმა საზოგადოებამ ვერ გაუზიარა ეს ტრიუმფი დანარჩენ სოფლიოს როგორც საჭიროა იმ დონეზე. იმიტომ რომ დღევანდელ სოფლიოს არ ეს მიუხედავად იმისა რომ ეს პრესაშიც გავიდა ყველგან გავიდა ასე შემდეგ ხო? მიუხედავად იმისა მაინც არ არის გააზრებული ეს რამხელა აღმოჩენასთან გვაქვს საქმე ეს არის კაცობრიობის აზროვნების მეცნიერული აზროვნების ტრიუმფი. ზოგადად მეცნიერული აზროვნების ტრიუმფი. არა მარტო ფიზიკოსების ვიცრობთ, მაგრამ საერთოდ. ესე იგი, რამხელა ძალაა მეცნიერულ აზროვნებაში. ეს, ამიტომ მეცნიერული აზროვნება არ არის ისე, რომ რაღაცა მითი, მე მაგალითად რაღაცა მითი შეგქმენი, მე სხვა მითი შექმნა და არის 1000 მითი და ყველა ზაგ ერთნაირი უფლება რომ არსებობდეს. არა. საბოლოო ჯამში მეცნიერული ჭეშმარიტი ყოველთვის არის ერთი. იმერცე დავდივართ. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მეცნიერული მეთოდით გამოვრიცხოთ ყველა შესაძლო ხარვეზე. და ეს ხდება ზუსტად, ხო? ეხლა როგორ იქნა აღმოჩენილი ხიქსის ნაწილაკი? რას ნიშნავს ხიქსის ნაწილაკის აღმოჩენა? ძალიან მარტივია ამენაზე. იმიტომ რომ თუ არსებობს ოკეანე, ამ ოკეანეში უნდა ვრცელდებოდეს ტალღები. აი ეს ოკეანეში გავრცელებული ტალღები არიან ზუსტად ხიქსის ნაწილაკები. მეტი არაფერი. მთელი ექსპერიმენტული მოღვაწეობა მიდის იმაზე, რომ რანაირად შევაშფოთოთ ეს ოკეანე, რომ მან ტალღები გამოვიწვიოთ, რომ იქ ტალღები გამოვიწვიოთ. გასაგებია, ხო? ეხლა მაგალითად როგორ შეიძლება ოკეანეში აშფოთო? ნუ როგორ შემიძლია მე მაგალითად შევაშფოთო ეს მაგიდა, ხო? ან ეს იატაკი, ხო? აი ამ იატაკზე დავდივარ ახლა მე. ხო? დავუშვათ, წარმოიდგინეთ, რომ ეს იატაკი არის ანალოგია იმ ხიქსის ოკეანის, ხო? ნუ მე შემიძლია ამ იატაკზე ვიხტუნაო. თუ ვიხტუნებ ამ იატაკზე, რა თქმა უნდა, ამ იატაკში რაღაცა ტალღებს გამოვიწვიო. მაგრამ ხიქსის ოკეანეში ძალიან ძნელია ისე იხტუნაო იმ დონეზე, რომ ტალღები გააღძრა. ამას დაჭირდა ეს ამაჩქარებელი. ანუ რას ელეჩი რასაკეთებს, ხო? ეს დიდი ადრონული ამაჩქარებელი. დიდი ადრონული ამაჩქარებელი ზუსტად მაგას აკეთებს. აჯახებს პროტონებს ერთმანეთს, ხო? და ამ დაჯახების პროცესში ამ ოკეანეში წარმოიშობა ტალღები. და ამ ოკეანეში წარმოშობილი ტალღებს შორის არის ხიქსის ნაწილაკები. რა თქმა უნდა, უამრავი სხვა ნაწილაკების იბადება, მაგრამ ექსპერიმენტატორები უყურებდნენ ზუსტად აი ამ ოკეანეში გავრცელებულ ტალღებს და ეს იყო ხიქსი. ეს ტალღა საიდან იციან რომ ეს ხიქსი იყო? იქიდან იციან რომ ეს ხიქს შემდეგ აქ გარკვეული დაშლის თვითონ ხიქსის ნაწილაკები არასტაბილურია. ამიტომ არის რომ დღესდღეობით მაგალითად არა გვაქვს ჩვენ ადრეული სამყაროდან შემორჩენილი რელიქტური ხიქსის ნაწილაკები. ახლა გათხრები რომ ვაწარმოოთ, ხო? რელიქტური ხიქსის ნაწილაკებს ვერ ვიპოვით. დავუშვათ ჩაჭედილს რაღაცა იმაში, რა ქვია, კლდეში, ხო? თუმცა სხვა ნაწილაკები, სტაბილური ნაწილაკები, ჰიპოთეტური ადრეული სამყაროდან შეიძლება იყოს კლდეებში ჩაჭედილი და ნუ მაგას ხალხი უყურებს დაუშვათ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ ხიქსი ვერ იქნება, იმიტომ რომ ხიქსი არასტაბილურია. ძალიან სტრაფად იშლება. შესაბამისად, ეს ხიქსი იშლება ძალიან სტრაფად და ექსპერიმენტატორები აგვერდებიან დაშლის პროდუქტებს. ანუ ისინი უყურებენ თუ რაში იშლება ხიქსი და შემდეგ ამ დაშლის პროდუქტებიდან, იმიტომ ეს არის უზარმაზარი დეტექტორი, მთელი ფენები აქვს ამ დეტექტორს. და შემდეგ ხდება აი ამ დაშლის აღდგენა. ეხლა წარმოიდგინეთ ეს რასთან გვაქვს საქმე ჩვენ.
ეს არის ათასობით ფიზიკოსის, ინჟინერის და ამ შემთხვევაში, ამ აღდგენის შემთხვევაში ფიზიკოსის გონებრივი შრომის შედეგი, რომ რაღაცნაირად გამოხშირონ აი ამ უზარმაზარი რაოდენობა შემთხვევებიდან ის, რომელიც შესაძლებელია აი ამ ხიქსის დაშლებს. ხო? ანუ ფაქტურად ეს ძალიან დიდი კომპიუტერული სამუშაოს მოითხოვს. უზარმაზარი კომპიუტერული სამუშაო. ეხლა რამდენი ხანია? მე მგონი 45 წუთი გავიდა გაიხანია, ხო? ხო. ხო. მაშინ ესე იგი მე ამით აქ დავამთავრებ ამ იმას, იმიტომ რომ კიდე ამით და თუ რამე კითხებია, რა თქმა უნდა უპასუხებ, რაც გექნება. ხო. ამ მაგალითად თუ არის დაუშვოთ რაღაცა, იმიტომ რომ მე არ მინდა ძალიან დიდხანს გავაგრძელო ეს ლექცია. მე მირჩევნია რომ კონკრეტულ კითხვებზე უპასუხო მე, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არის, რაც გაინტერესებდა, მაგრამ მე აქ არ დავფარე, იმიტომ რომ გასაგებია ხა ერთ საათში შეუძლებელია ყველაფერს დაფარვა. ასე რომ არ მოგერიდოთ, ხო? ხიქსი რაში გვჭირდება? ჩვენ რაში გამოვიყენებთ ტექნოლოგიაში კითხულობთ ხიქს? ხო. ხო. ეს კითხვა არის ესეთი, ხიქსი რაში გვჭირდება? ეხლა ხიქსი ეს არის ობიექტური რეალობა, რომელიც არსებობს ჩვენგან დამოუკიდებლად. ჩვენ ხიქსი გვჭირდება იმდენად, რამდენადაც ჩვენ გვინდა რომ გავერკვათ იმ ობიექტურ რეალობაში, რაც ჩვენ გარს გვარტყია. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვერ გავერკვიეთ ხიქსში, ხიქსის ამბავში, ნუ რა თქმა უნდა გაგვიჭირდება დაუშვათ გავერკვათ უბრალოდ თუ ისეთ საკითხებში, რომლებიც დაუშვათ უფრო ადრეულ სამყაროს შეეხება და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ მეცნიერების ის ფუნქცია შევასრულოთ, რომ მეცნიერება რაზე არის? მეცნიერება ეს არის გაგება სამყაროსი, ხო? ანუ სამყაროს სტრუქტურის შესაბამისად სამყაროს სტრუქტურა თუ ვიცით, შემდეგ ვიცით მის რაღაცნაირად შეგვიძლია გავთვალოთ მის მომავალი და ასე შემდეგ. ესე იგი, ერთი აუცილებელი პირობა ის არის, ობიექტური რეალობა, ზუსტად ისევე, მაგრამ უნიშნელოვანესი რეალობა, იმიტომ რომ რატომაც მე შევეცადე ამეხსნა, ხო? და შესაბამისად ამის გაგება აუცილებელია. ესე იგი, მეცნიერება შეუძლებელია, მეცნიერება გამვითარდეს და ჩვენ ხიქსი გვერდზე გადავდოთ და ვერ გავიგოთ, ხო? ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი არის, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიური. ეხლა ფუნდამენტური, აი ეს რაც მე ვთქვი, ხო, ეს არის ფუნდამენტური კვლევების დომენი, ხო? ეხლა რა ხდება? ფუნდამენტური კვლევები ეს რა არის? ფუნდამენტური კვლევები ეს არის კვლევების სახე, როდესაც თითქოს ერთი შეხედვით, ესე გულუპრკვლო ადამიანის პოზიციიდან არ ჩანს ტექნოლოგიური გამოსავალი, ხო? ეხლა პირდაპირ ესე ვერ ხედავ, რომ აი ხა დღეს მაგა აი თქვენასაც გითხოვთ, ხო? დღეს რაღაც მაგალითად მე ხიქსი გავზომე იქ რაღაცა, ხო? ეს რაღაცა შეშინებს, მაგრამ არ აღვიშანს. ხიქსი გავზომე და ნუ ესა რაში უნდა გამოვიყენო ტექნოლოგიურად, ხო? საქმე იმაშია, რომ ფუნდამენტურ ნებისმიერი ტექნოლოგიური რასაც გინდა დაადეთ ხელი, აი ამ ამოთახში მაგალითად, ხო? აი დაადეთ ხელი კომპიუტერს, რა ვიცი, განათებას, რასაც გინდათ, ხო? ნებისმიერი რამ, რაც დღეს არის ტექნოლოგია, რის გარეშეც წარმოუდგენელია დღეს, ხო? როდესაც ხაც იყო ფუნდამენტური კვლევები. როდესაც ადამიანი იწყებდა ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების გამოკვლევას დაუშვათ, ხო? იგივე კითხვებს უსვავდნენ. იმ ხალხსაც იგივე კითხვებს უსვავდნენ. რაში გვჭირდება ფოტონი, რაში გვჭირდება ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, ხო? ხო? და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ახლა წარმოგიდგენია თქვენ რაიმე ჩვენი არსებობა ამ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების და კვანტური მექანიკის გარეშე, ხო? ამიტომ ეს შეუძლებელია, რომ აი ამ ფიზიკას არ ქონდეს უდიდესი გამოსავალი ტექნოლოგიური. უბრალოდ შეიძლება ამ მომენტში ჩვენ ვერ ხედავთ. ეს ერთი. მეორე ის არის, რომ ტექნოლოგიური გამოსავალი უკვე აქვს, იმიტომ რომ იმისათვის რომ თქვენ აი ამ ხიქსის დაკვირვება შეძლოთ, ფიზიკოსები და ინჟინერები ანვითარებენ ტექნოლოგიას იმდენად ძლიერად, რომ მე ეს ტექნოლოგია სხვა რაღაცებში გამოიყენება. აი მაგალითად ის ინტერნეტი რო არის, www რო არის, ხო? დღეს იმის გარეშე არსებობა წარმოუდგენელია და ეგ ზუსტად შეიქმნა CERN-ში ფიზიკის მიზნებისთვის. და მე უბრალოდ აბსოლუტურად დასასყიდლოთ, არავის არ დაუპატენტებია და არაფერი. CERN-მა გადასცა ეს კაცობრიობას, ხო? ეს იმასთან შედარებით რა დაფინანსებასაც ეს ექსპერიმენტები ეთხოვს, ეს იმასთან ის დაფინანსება არაფერი არ არის. 10 მილიარდი არაფერი არ არის იმ მოგებასთან შედარებით, რაც www მაჩვენა სოფლიოს, ხო? მაგრამ საქმე იმაშია, რომ ერთი შეხედვით არ ჩანს და შესაბამისად ნუ ძალიან ხშირად ეს დაფარული ხდება პოლიტიკოსებისთვის და ასე შემდეგ. აი პოლიტიკოსები ხშირად სვავენ ეგეთ კითხვებს. აი რასაც თქვენ, რაც და ეს კითხვები ძალიან კარგია რომ სვავენ, იმიტომ რომ მე ჩვენ უნდა უპასუხოთ. ხო? სა დია მაინტერესებს აი სამყარო იყო პატარა, სამყარო 1 სანტიმეტრი იყო და
დაახლოებით. მაინტერესებს აი ის გარშემო, აი მაგ პერიოდში რა იყო, ეს თუ თუ არის ცნობილი და რამ გამოიწვია ამის გამარჯვება, ანუ სადაც. ხო. საერთოდ, საერთოდ სამყარო იყო არა მარტო 1 სანტიმეტრი, არამედ ის ზომა, რომელიც დღეს ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ. აი ხო შეგვიძლია ჩვენ დავწეროთ საკითხი, აი წარსულში სადამდე გაწვდება ჩვენი სამყაროს გაგება, ჩვენ ისტორიას. ანუ რამდენად პატარა სამყაროს, რამდენად პატარა ზომამდე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ სამყაროს ისტორია გვესმის, ხო? ეს ზომა არის ფანტასტიკურად პატარა. დაახლოებით არის 10 ხარისხად მინუს 37 სანტიმეტრი. ესე იგი, ჩვენ თეორიული ცოდნა და ექსპერიმენტული დაკვირვებები აი ამ მასშტაბებს წვდება. ანუ ჩვენ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის დანამდვილებით, რომ სამყარო იყო პერიოდი სამყაროს არსებობაში, როდესაც სამყარო უკაცრავად ეს 37 სანტიმეტრი, 37 წამია ბოდიში და სანტიმეტრებში არის დაახლოებით მინუს 27 სანტიმეტრი. ესე იგი, სამყარო იყო დაახლოებით ზომა იყო 10 ხარისხად მინუს 27 სანტიმეტრი, ეს შეგვიძლია დაამდვილებით ვთქვათ. და ასაკი სამყაროსი იმ მომენტში, მაგრამ ასაკს რაც გულისხმობ, აი იმ ზომისთვის შესაბამისი ასაკი იყო 10 ხარისხად მინუს 37 წამი. ეხლა რას ნიშნავს ეს, ხო? ეს ნიშნავს შემდეგ რაღაცას, რომ როგორც ჩვენ ვართ დღეს დამკვირვებელი, ესე იგი ჩვენ მე რო გადავახვიღე როგორი იყო ჰიპოთეტური დამკვირვებელი, რომელიც უძლებს ნებისმიერ წნევას და ნებისმიერ ტემპერატურას და ნებისმიერ იმა წერტილოვანი რო ვიყო და ეს სამყარო უკარო გადავახვიო, ეს ჰორიზონტი, რომელიც არის კოსმოლოგიური ჰორიზონტი, შევიწროვდება. კოსმოლოგიური ჰორიზონტი, ეს კი არ არის სამყაროს სრული ზომა. ეს არის იმ რეგიონის ზომა, რომელიც იქითაც ჩვენ გახვედვა არ შეგვიძლია მოცემულ მომენტში. გასაგებია, ხო? შესაბამისად, კოსმოლოგიური ჰორიზონტის გარეთ რა არის, ხო? დღევანდელი კოსმოლოგიური ჰორიზონტის გარეთ რა არის? Ну, пасухи амазе არის, რომ არის უზარმაზარი რეგიონი, ზუსტად ძალიან მსგავსი ჩვენი რეგიონის. უბრალოდ ჩვენ იმის იქით ვერ ვიღურებით. ეხლა რამდენად დიდია ეს რეგიონი? Ну, ერთადერთი მე რაც შემიძლია გითხრათ, რომ ეს რეგიონი გაცილებით დიდია ვიდრე ჩვენი ხილული სამყაროს ზომა. ასობით, ათასობით მილიარდჯერ და ასე შემდეგ. მაგრამ, ну, თლათ უსასრულოა თუ არა, ალბათ არ არის თლათ უსასრულო. ეხლა, ну, ასევეა, ერთის, როდესაც სამყაროს ზომა იყო 1 სანტიმეტრი, გარშემო მას შემოკრული ყავდა ასეთივე რეგიონები. იმ რეგიონების უმეტესობას ჩვენ დღეს ვხედავთ, იმიტომ რომ ისინი ჩვენ ჰორიზონტის შიგნით შემოვიდნენ. ანუ იმ დამკვირვებელს არა, როდესაც სამყარო იყო 1 სანტიმეტრის ზომით, იმ დამკვირვებელს მარტო შეიძლება 1 სანტიმეტრი დაენახა. მაგრამ დღეს იგივე დამკვირვებელი, ნუ რო არსებობდეს, რომელმაც გამოყვა ხო სამყაროს ევოლუციას, დღეს დამკვირვებელი უკვე ბევრ რეგიონს ხედავს, რომელიც მაშინ მიუწვდომელი იყო. ანუ თანდათან რაც დრო გადის, ხო, თუ სამყაროს გაფართოება ნელდება, შესაბამისად უფრო დიდი და დიდი რეგიონები ჩანს. ეხლა რა ხდება? დღეს ჩვენ შევდივართ ეგრეთ წოდებული აჩქარებული გაფართოების ხანაში. ესე იგი, დღევანდელი ჩვენი დაკვირვებები მიუთითებს, რომ სამყაროს გაფართოების აჩქარება ხდება. ეხლა ეს აჩქარება ნიშნავს, რომ თუ ეს აჩქარება მართლაც არის, ასე ვთქვა, თუ გაგრძელდა დიდი ხანი კიდე, ხო? ეხლა რამდენი ხანი გაგრძელდება ჩვენ არ ვიცით, მაგრამ თუ ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ჰორიზონტის ზომა აღარ გაიზრდება. ანუ ჩავიკეტებით აი 10 ხარისხად 28 სანტიმეტრის ჰორიზონტის შიგნით ჩავიკეტებით. ეხლა, ну, რა მოყვება მაგას რა შედეგები და ასე შემდეგ, ну, ეგ ძალიან საინტერესო საკითხია თავისთავად. მოკლედ, აი ის სუბსტანცია, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სამყაროში ისევ შემოდის აჩქარებული გაფართოება, რაც იყო, სხვა შორის იყო ადრეულ სამყაროში, სამწუხაროდ ეს ამ ლექციის თემა არ ყოფილა, მაგრამ კითხვები თუ იქნება გავცემ. და, ну, ასე იგივე ტიპის გაფართოება შემოდის. რაღაცა სუბსტანცია არსებობს, რომელსაც ჩვენ უძახით ბნელ ენერგიას, მაგრამ არაფერი მისტიკური ამაში არ არის, უბრალოდ ენერგიის გარკვეული ფორმაა. და ნუ ის იწვევს აი ამ აჩქარებულ გაფართოებას. და ეხლა, ხო, ну, მე მომავალი გააჩნია, გამოჩნდება. არა, ნაწილაკები, თვითონ ნაწილაკები არ იხლიჩება. ანუ თვითონ ნაწილაკი ელემენტარულია. რა იხლიჩება? იხლიჩება წყვილი. ანუ თქვენ თუ გაქვთ მაგალითად კვარკი და ანტიკვარკი, მაგალითად მაქს სიტყვაზე ვთქვათ, შეიძლება გქონდეს U და anti-U, ხო? დაუშვათ. იხლიჩება აი ზონარი, რომელიც მაგათ აკავშირებს. თვითონ ნაწილაკებს არაფერი არ მოძი, თვითონ ნაწილაკი არ იხლიჩება. ხო, ეს ზონარი წარმოქმნის ახალს, ეგრეთ წოდებული ვირტუალური პროცესია, აი кванტურ მექანიკური პროცესია, როდესაც ზონარი იხლიჩება და წარმოშობს ორ ბოლოს.
ეს არის ეგრეთ წოდებული კვანტურ მექანიკური, ნუ ესე ჩვენ მაგას უძახით ტუნელირებას ხანდახან. ესე იგი, ეს უბრალოდ წარმოიშობა წვილებად წარმოიშობა. ისინი აუცილებლად უკაცრავად. აუცილებლად წვილებად უნდა იყოს. წარმოშობა წვილურად ხდება. თვითონ კვარკს აქვს მასა, ანუ ესე შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, აი სურათი ეს წარმოიდგინოთ. აი წარმოიდგინოთ, რომ გვაქვს ზონარი. და ეს ზონარი მთავრდება რაღაც ბოლოში, რაღაცა პატარა ტყვიის ბურთულა რომ მივაბა, ხო? ეხლა აი ამ სუბსტანციას, ხო? აქ ორი ტიპის მასა. ერთი არის იმის გამო, რომ ბურთულას აქვს თავისი მასა, მეორე არის იმის გამო, რომ თვითონ ზონარსაც აქვს სიმძიმე, ხო? ეხლა ის ბურთულის მასა მოდის ხიქსის ნაწილაკთან ურთიერთქმედებისგან, ზუსტად. აი ბურთულის მასა, მაგრამ თლიანი კონსტრუქციის მასა არ მოდის ხიქსის ნაწილაკთან, ის მოდის იმის გამო, რომ ზონარი არსებობს, რომელსაც რაღაც გარკვეული ენერგიას ატარებს. გასაგებია, ხო? ის ნაწილი ისე ხა ამ ზონარისგან. ანუ ის ნაწილი, რაც ამ ზონარში იყო ენერგია, ხო, ძალიან კაი კითხვა იყო, ანუ კითხვა იყო შემდეგ. არა, ზონარი რეალურია, ანუ ფაქტიურად. აი წარმოიდგინეთ, ესეთ ჰიპოთეტური სიტუაცია რო წარმოიდგინოთ. ესე რო ყოფილიყო, რომ უდა დეკვარკები ყოფილიყვნენ, ესე იგი უდა დეკვარკების მასა, დეკვარკების მასა რო ყოფილიყო, წარმოიდგინოთ ერთი წამით რა, ვიდრე ერთი გაცილებით დიდი, ვიდრე 1 გიგაელექტრონვოლტი. ხო? პროტონის მასაზე მძიმე რო ყოფილიყვნენ მოკლედ რა, დღევანდელი პროტონის მასაზე. წარმოიდგინოთ, ხო? ესე იგი რა მოხდებოდა? მაგ შემთხვევაში იქნებოდა ესეთ რაღაცა. აი მაგალითად, თქვენ შეიძლება დაგეჭირათ უკვარკი ერთ ხელში, მე დამეჭირა ანტიუ მაგალითად და ჩვენ შორის ეს ზონარი გაიჭიმებოდა. ეს ზონარი პრინციპში მე შემეძლო წავსულიყავი სამყაროს ბოლოში და ეს როგორც ესეთი სიმი, უხილავი სიმი გაიწელებოდა. მაგის სიმკრივე ამ ზონარის იქნებოდა დაახლოებით აი სისქე ზონარის. თვითონ სისქე იქნებოდა ზონარის აი ეს სისქე ზონარის იქნებოდა დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 14 სანტიმეტრი. ძალიან ვიწრო, ფაქტობრივად თუ რა თქმა უნდა თვალისთვის დაუნახავი. ეს გაიწერე, ეს ზონარი აბსოლუტურად რეალურია. უბრალოდ, ვინაიდან კვარკები გაცილებით მსუბუქია, ვიდრე ერთი გევი, ხო? შესაბამისად, ეს კვარკები, ეს ზონარს როგორც კი ვეცდები, რომ ზონარი გავჭიმო, ენერგეტიკულად სისტემას აწყობს, რომ გაწყვიტოს ზონარი და შექმნას კვარკი ანტიკვარკი. გასაგებია, ხო? ხო, კვარკი იქნება ზონარში, ეს იყო ეს კითხვა, ზუსტად. ესე იგი, რა ხდება? საიდან იქნებაო კვარკებიო? უბრალოდ ზონარი წყდება. კვარკები იქნება კვანტურ მექანიკურად და საკმაო ენერგია ამ კვარკების შექმნისთვის ეს არის ზონარის ენერგიის ნაწილი. ზონარი შედგება, ზონარი არის აი როგორც ელექტრომაგნიტური ველის ნაკადი, ესეთივე ოღონ ქრომოელექტრული ველის ნაკადია. ზონარი შედგება, ნუ თუ გინდათ ესე შეგვიძლია შეხედოთ, ზონარი შედგება ძალიან ბევრი გლუონისგან. აი ამ ნაწილაკებისგან, ძლიერი ურთიერთქმედების გადამტანი ნაწილაკებისგან, გლუონებისგან. რა თქმა უნდა, ხო, ის როგორ არის? აი ესე, აი წარმოიდგინეთ, მაგალითად ექსპერიმენტებში რა ხდება? აი დავუშვათ კოსმოსური სხივები. აი კოსმოსური სხივები, ძალიან დიდი ენერგიის კოსმოსური სხივები შემოდიან გამოდმებით, ჩვენ ორგანიზმში გადიან გამოდმებით და ასე შემდეგ. ეს კოსმოსური სხივები შემოდიან და ურთიერთქმედება ატმოსფეროსთან. საკმაო ატმოსფეროს ჩვენ საკმაოს გვიცავს ამ დამატებითი აი ძალიან დიდი რაოდენობა კოსმოსური სხივებისგან, ხო? რა ხდება? ატმოსფეროსგან როცა ურთიერთქმედებს ეს კოსმოსური სხივი, ხო? ეს ატმოსფერო შედგება ატომებისგან, ხო? ეს კოსმოსური სხივი დაეჯახება დაუშვათ რომელიღაც ატომის ბირთვის იმას, გაჭიმავს ამ ზონარს, ხო? ესე იგი რა ხდება ახლა? აი წარმოიდგინოთ, რომ ეს რაღაცნაირად ამოაგდებს ამ ბირთვიდან კვარკს და ანტიკვარკს და ეს ზონარი მოფრინავს ჩვენსკენ და თან იჭიმება, ხო? ეს თან აქეთიკით მიფრინავენ, ხო? ახლა რა ხდება? შესაბამისად ხდება ეს კასკადი. ანუ ეს ზონარი წყდება ორად მერე სამად და ასე შემდეგ, ხო? და ხდება უზარმაზარი რაოდენობა ესეთი წყვილების წარმოშობა, უამრავი. ანუ მთელი ენერგია იმ საწყისი კოსმოსური სხივის გადანაწილდება აი ამ უამრავი რაოდენობა ნაწილაკებში. ესე იგი, ეს თვისება გააჩნია აი ამ ძლიერ ურთიერთქმედებას. ანუ ძლიერ ურთიერთქმედებას აქვს ესეთი თვისება, რომ ის ცდილობს ყველაფერი, ჩვენ უძახით მაგას ესე, რომ ცდილობს, რომ ყველაფერი დაარბილოს. ანუ დაარბილება რას ნიშნავს? აი მაგალითად, თქვენ ხო შეიძლება გქონდეთ, რომ დააჯახოთ ორი ნაწილაკი? და ამ ორი ნაწილაკის დაჯახების შედეგად შექმნათ ორი ძალიან ენერგეტიკული ნაწილაკი. მაგრამ აქ სინამდვილეში რა ხდება, რომ სისტემას ურჩევნია, რომ ორი ძალიან ენერგეტიკული ნაწილაკის მაგივრად შექმნას ბევრი, მაგრამ შედარებით პატარა ენერგიის. ანუ ბევრ ნაწილაკს ბადებს. ეს არის სურათი. როგორ? ამათი სინთეზი? კი, როგორ შეიძლება, მაგრამ ნუ გაცილებით ნაკლებ ალბათურია, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიცით, ახლა გაცილებით მარტივია, მე რო ჭიქა დავამტრიო, ვიდრე ნაწილებისაგან რომ ჭიქა შეოქმნა თორე. რა თქმა უნდა, პროცესი შეიძლება.
სრულიად დროში შექცევადი პროცესია. უბრალოდ ხო, ამ შემთხვევაში მოხდება სინთეზი იგივე არა, აი წარმოიდგინეთ, ახლა მე შემიძლია მქონდეს ორი ბოლო ესეთი, აი ესეთ ორი ცალი ისა, ერთი კვარკია, ერთი ანტიკვარკი. მე ამ ეს გაერთიანდეს ემაში, როგორ ზონაში. ანუ კვარკი და ანტიკვარკი ანიგილირდეს და ზონარი მომცეს. უბრალოდ, ნუ, რა თქმა უნდა, მაგრამ რეალურ პროცესში, რა თქმა უნდა, ეს გაცილებით ნაკლები ის არის, იმიტომ რომ ესეთ ტიპის სიმას, როდესაც ბევრს ნაწილაკს ბადებს, მეტი ენტროპია აქვს. არა, კვარკები თვითონ კვარკი ელემენტარული ნაწილაკი ვერ დაიშლება გლუონებად. კვარკი შეიძლება ანიგილირდეს ანტიკვარკში. კვარკებს საერთოდ ჩვენ რატო არსებობთ? სხვა შორის ძალიან საინტერესო კითხვაა, ხო? კვარკებს კვარკები შეიძლება თუ არა დაიშალონ, ხო? ესე იგი რა ხდება? ჩვენ ვარსებობთ იმიტომ, რომ პროტონი სტაბილურია, ხო? ესე იგი პროტონის სიცოცხლის ხანგრძლივობა. საერთოდ ჩვენ შევდგებით, ხო, ჩვენი ბირთვები, რისგან ჩვენ შევდგებით ატომები და ასე შემდეგ, ნუ პროტონებისგან შევდგებით. ეხლა პროტონები არის ეგრეთ წოდებული, მაგათ უძახით ჩვენ ეგრეთ წოდებულ ბარიონებს, ხო და ეს ბარიონები, ბარიონ მათ გააჩნიათ ბარიონული მუხტი. მოკლედ ამას ვაწერთ ბარიონულ. ეხლა ეს ძალიან დიდი დროა. ეს არის გაცილებით დიდი დრო, ვიდრე სამყაროს ასაკი. ჩვენ ვარცხებობთ, იმიტომ რომ პროტონები სტაბილურია. პროტონი რო არ იყოს სტაბილური, ჩვენს დავიშლებოდით. არ იქნებოდა სტრუქტურები. შესაბამისად, კვარკები, ისე იგი, კვარკი თვითონ მაგალითად კვარკს შეუძლია ანიგილაცია განიცადოს ანტიკვარკში. მაგრამ პროტონს შეუძლია ანტიპროტონში. მაგალითად, ჩვენ რო შეხვდეს ვიღაცა უცხოპლანეტელი, რომელიც ანტიმატერიისგან ხო, ანიგილაცია ნიშნავს შემდეგ რაღაცას, რომ მოკლედ ეს გასაგებია პროტონის სიცოცხლის ხანგრძლივობა. კარგი. ანიგილაცია რას ნიშნავს, ოკითხვა იყო. ეხლა თქვენ ალბათ გაგიგიათ ესეთი ცნება ანტიმატერია. ხო? ესე იგი ანტიმატერია ეს არის ცნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა, სხვა შორის დირაკმა აღმოაჩინა პირველად. ეს მოხდა ესეთი აღმოჩენა იყო, როდესაც ადამიანმა დაწერა განტოლება და ეს განტოლება ეუნებოდა, რომ არსებობს ელექტრონი, როგორც ამ განტოლების ამონახსნი, მაგრამ რაღაცა უნდა არსებობდეს სხვაც, რომელიც ელექტრონის იდენტურია ყველანაირად. ოღონ მუხტი აქვს სხვა, მუხტი აქვს ხო, ანუ არის ელექტრონი e მინუსი და უნდა იყოს პოზიტრონი e პლუსი. ესე იგი ისინი არაფრით ყველანაირად იდენტურები არიან, ოღონდ მუხტი აქვს სხვა. შესაბამისად, ელექტრონს და პოზიტრონს შეუძლია ანიგილირდეს. და გაქრეს. მაგრამ გაქრეს უყალოდ ვერ გაქრება, იმიტომ რომ ენერგიის შენახვის კანონი არსებობს. ესე იგი ანიგილაციის შედეგად წარმოიშვება ორი გამა კვანტი, ანუ ფოტონი. ანუ მატერიას და ანტიმატერიას შეუძლია ანიგილირდეს და სინათლე წარმოშოს სინათლე. ან წარმოშოს მაგალითად გრავიტონები და ასე შემდეგ. მოკლედ, ნებისმიერ ნაწილაკს ბუნებაში ყავს თავისი ანტინაწილაკი. ეს არის ბუნების ერთ-ერთი ფუნდამენტური კანონი. ესე იგი, ნაწილაკის და ანტინაწილაკის არსებობა. ეხლა მაგალითად ძალიან საინტერესო კითხვა არის, რატო ხედავთ ჩვენ გარშემო მარტო ნაწილაკებს და რატო არ არის მაგალითად იგივე ცივილიზაცია, რატო არ შეიძლება იყოს სხვა პლანეტა, რომელიც ანტიმატერიისგან შედგება? არ არის ეგეთ ძალიან ახლომახლო ჩვენ გარშემო ესეთები არ არის. აი ამას თავისი მიზეზი აქვს. სამყაროს ევოლუციის განმავლობაში შეიქმნა მარტო ერთი მხარე. შეიქმნა მატერია და ეს რა ზედმეტი იყო იმის ანიგილირდა და დარჩა მარტო ის ერთ-ერთის ისა რა გვია. ერთ-ერთი რაც იყო ნამატი და იმას უძახით ჩვენ ანტიმატერიას, იმისგან შევდგებით ჩვენ. მაგრამ რა თქმა უნდა, ლაბორატორიულად ანტიმატერიის შექმნა შეიძლება ამაგალითად იგივე ცერნში ზუსტად ეგ იყო, ხო? ანტიმატერიის შექმნას. მე რაღაცა პოპულარული ფილმების კი იყო მაგაზე გადაღებული. გასაგებია? ანიგილაცია ეწოდება აი ამ პროცესს, როდესაც მატერია და ანტიმატერია ერთმანეთთან შეხების შედეგად გადადის სინათლეში. ხო? ხო, ზუსტად ეგ არის. ზუსტად ეგ არის პროცესი. როგორ? არა, ჩვენ გვაქვს ზუსტად, იმიტომ რომ პროტონი მეორე პროტონთან ვერ ანიგილირდება. საჭიროა ანტიმატერია, ანუ საჭიროა მაგალითად კვარკი და ანტიკვარკი. ჩვენ შევდგებით, ჩვენ ყოველთვის გვაქვს რეზერვი პროტონების და ეს არის რაც გვასტაბილურებს. გასაგებია, ხო? ამიტომ ჩვენ არ გვემუქრება ეგ საშიშროება. არ თავისთავად ჩვენ არაფერს არ ანიგილირდებით, ა? ვერ გავქრებით, მაგრამ ხიქსის ველი ყველგან არსებობს. ეხლა კოსმოსური ჰორიზონტის გარეთ, თქმა მინდა, ეხლა შეიძლება იყოს მაგალითად ჩვენი კოსმოსური ჰორიზონტის გარეთ შეიძლება იყოს უბანი, სადაც მაგალითად ტემპერატურა ჯერ არ დაცემულა. კი ბატონო, თუ ეგეთი უბანი ხიქსის ველის სიკრივე დამოკიდებული უნდა იყოს ჩვენი კოსმოსური ჰორიზონტის ზომას.
რა თქმა უნდა, ხიქსი ძველი, მას მერე, რაც ჩვენი კოსმოსურმის ჰორიზონტმა გადააჭარბა 1 სანტიმეტრს, ტემპერატურა დაეცა, იმის მერე ხიქსი დაკონდენსირდა და არის ესე. უხეშად რო თქვა. არა, იმის მერე აღარ იცვლება, ის დაკონდენსირდა, დაკონდენსირდა. ხიქსი ძველი, იმის მერე ძალიან უმნიშვნელოდ იცვლება. ხო, ძალიან უმნიშვნელოდ. ფაქტორი ცოტახანი იყო ეგეთი პერიოდი, ეს არის ფაზური გადასვლის მომენტი იყო, როდესაც ხიქსი ორთქლიდან გადავიდა ხიქსის წყალში, ხო? აი, ფაზური გადასვლის მომენტში იყო ესეთი, როდესაც იყო მასების ხო, მერე ძალიან სწრაფად ხიქსმა მიაღწია იმ მდგომარეობას, რომ იმის მერე ფაქტორად ელემენტარული ნაწილაკების მასები აღარ შეცვლილა. ანუ, მარტივი მომენტია, ხო, უყურეთ. მე შემიძლია ორთქლი ფაზური გადასვლაა, ხო? ორთქლი გადადის წყალში, ხო? მაგრამ ამის მერე წყლის სიმკვრივე უკვე აღარ იცვლება. წვის სიკვრივე უკვე მნიშვნელოვნად აღარ იცვლება, ხო? აი ზუსტად ისევე ხიქსის ნაწილაკი. ესე იგი, გადასვლის მომენტში მოხდა გამოკონდენსირება, იმის მერე სიმკვრივე უკვე მნიშვნელოვნად აღარ შეცვლილა. ეხლა შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენი სამყაროს მიღმა არსებობდეს უბნები, სადაც ჯერჯერობით სამყარო არ გაცივებულა. ეგ კი არა, ზოგი ადამიანი დარწმუნებულია, რომ არსებობს. ხო, ანუ ორთქლის მდგომარეობაშია. კი ბატონო, იქ შეიძლება ხიქსი არ არის დაკონდენსირებული. ხიქსი ძველი? ნუ დარწმუნებული ვართ, რომ ეხლა ეგ ყველაფერი დამოკიდებულია იმასთან, რა მოელის ჩვენ სამყაროს ძალიან შორეულ მომავალში. კი ბატონო, შეიძლება ძალიან შეიძლება ძალიან შორეულ მომავალში. ოღონ ეგ ვერ მოხდება, ეგ ვერ მოხდება სამყაროს, ეგ ვერ მო, ესე იგი, ეგ ვერ მოხდება მაგალითად უახლოესი 15 მილიარდი წლის განმავლობაში. ეგ ვერ მოხდება უახლოესი, ეგ ვერ მოხდება უახლოესი 100 მილიარდი წლის განმავლობაში. მაგრამ ახლა დაუშვათ დაახლოებით 1000-ეული მილიარდი წლებიდან დაწყებული შეიძლება მასალაკებმა მასას ნელ-ნელა მასა შეიცვალონ. Ну, სხვადასხვაის, ეხლა უმნიშვნელოდ ვიცა, უმნიშვნელო მასის ცვლილება შეიძლება ეხაც ხდება. მაგაზე არსებობს ექსპერიმენტული შემოსაზღვრები. მაგალითად, იყო ესეთი გახმაურებული, ძალიან გახმაურებული პუბლიკაცია, როდესაც სერიოზულმა ექსპერიმენტულმა ჯგუფმა დაადგინა, რომ რაღაცნაირად, ну, ისინი ზომავდნენ რაღაც აი ელექტრომაგნიტურ ურთიერთქმედების კონსტანტას. Ну да, адгинес, რომ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების კონსტანტას ბოლო, ესე იგი, დაახლოებით 1 მილიონედჯერ შეიცვალა ბოლო სამყაროს ასაკის განმავლობაში. ეხლა, ну, მე თეორიულად გამოურიცხეთ ეგ ამბავი, იმიტომ რომ ძალიან რთულია მაგის დაჯერება, იმიტომ რომ თეორიულად რაღაცებს იმაშოვა, მაგრამ ну, არსებობს ზღვარი. შეიძლება შეიცვალოს ძალიან უმნიშვნელოდ. ხო, რა თქმა უნდა, იგივე ხიქსის ძვალთან და ასე შემდეგ ურთიერთქმედება. სუსტად შეემჩნევა, რა თქმა უნდა, ყველაფერს შეემჩნევა. სუსტად და მასებსაც, აბსოლუტურად, რა თქმა უნდა. დიახ. დიახ. ეს ერთი რამოდენიმე რამოდენიმე. კარგია. ერთი კითხვა არის მასეთი, ნუ ერთი ფიზიკასთან კავშირში არის. ერთი კითხვა და პარი მიუახლოვებ და მიაღოლეთ. ესე იგი, მაინტერესებს, შეიძლება თუ არა არსებობდეს მეხუთე ზალა. მეხუთე ზალა, რა თქმა უნდა, შეიძლება არსებობდეს. ანუ რა გვაწევს ამის რა თქმა უნდა, რა გვაძლევს ამის საბაბს, რატო ფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს მეხუთე? არა, ჯერეთი, კითხვა არის ეს, შეიძლება თუ არა? პასუხია, რა თქმა უნდა, შეიძლება. აბსოლუტურად არაფერი არ არის, რაც მიუთითებს, რომ სამყარომ რატომღაც შემოიფარგლა ამ 4 ძალით და სადღაც მეხუთე ძალა არ არსებობს. ერთადერთი, რაც შეგვიძლია ჩვენ თქვა დღესდღეობით დარამდვილებით, ის რომ თუ არსებობს მეხუთე ძალა, ეს მეხუთე ძალა გაცილებით უფრო სუსტია, ვიდრე ეს ყველა სხვა დანარჩენი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენ ეს ძალა ექსპერიმენტულად ვერ აღმოაჩინეთ. მაგრამ არაფერი მონაცემი არ არის, რაც მოითხოვს ამ მეხუთე ძალის არსებობას. ეხლა შეიძლება არსებობდეს მატერიის ახალი ფორმა, რასაც ქვია შავი მატერია. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ შავი მატერია არსებობს. ანუ ესე იგი, ჩვენი გალაქტიკის როგორ არის, ხო ხედავთ, გრავიტაცია მართავს ჩვენ გალაქტიკას, ხო? და ჩვენ ვაკვირდებით, როგორ მართავს გრავიტაცია ამ გალაქტიკას და ჩვენ ხედავთ, რომ ის თუ როგორ მართავს ეს ამ გალაქტიკას, არ შეესაბამება ხილულ ნაწილ მარტო ხილულ მატერიის სიმკვრივეს. ესე იგი, რაღაცა სხვა სუბსტანცია არის კიდე გალაქტიკაში, რომელიც ისევე იქცევა როგორც მატერია, მაგრამ რომელიც არანათებს. ეხლა ეს არამანათობელი მატერია შეიძლება იყოს ისევე ჩვეულებრივი მატერია, უბრალოდ რაღაც სხვა მდგომარეობაში, მაგალითად შავი ხვრელების მდგომარეობაში, ან შეიძლება იყოს რაღაცა თვისობრივად ახალი ნაწილაკი. ეს არც ერთი არ არის გამორიცხული. Ну, ახლა მაგას გააჩნია. ესე იგი, გამაინტერესებს, რომ თეორეტიკოს ფიზიკოსისთვის გამოჭობესია, რომ რაიმე არსებული მოვლენა აღწეროს თუ გააკეთოს ის რაც ექსპერიმენტულად არის დადასტურებული. Ну, ხო, ძალიან კაი კითხვაა, ესე იგი, საერთოდ
მოგლედ ორივენაირი კითხვა არის აბსოლუტურად ლეგიტიმური, ესე იგი. დაუშვათ, ადამიანის გონება მოქმედებს ორივე მიმართულებით. ადამიანი ფიქრობს ისეთ კონსტრუქციებზე, რომელსაც პრინციპში არაფერი თითქოს ერთი შეხედვით საფუძველი არსებობის არ აქვს, მაგრამ რაღაცა შინაგანი სილამაზე აქვს. Ну, მაგალითად, აი ძველი ბერძნები დაუშვათ, ხო? ძველი ბერძნები ფიქრობდნენ ეგრეთ წოდებული კონუსის კვეთებზე. კაცეშულმა არის რატო ფიქრობდნენ ამ კონუსის კვეთებზე? იმიტომ რომ არაფერში არ ჭირდებოდათ მაშინ. Ну, მაგრამ ისინი ფიქრობდნენ, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ არსებობს რაღაცა, აი, არსებობს იდეების სამყარო და ეს არის იმდენად ჩვენიერი, რომ იდეები თავისთავად არსებობს და ის მაგას მნიშვნელობა აქვს, ხო? ანუ დღეს ჩვენ ვართ ესეთ სიტუაციაში, ანუ ჩვენ ფიქრობთ რაღაცეებზე, აი, რატომაც არა, ხო? ესეთი ტიპის მიდგომა, ხო? და ვქნით რაღაც თეორიებს, რომელსაც შეიძლება ერთი შეხედვით არაფერი დღესდღეობით არაფერი мотиваცია არ ქონდეს. ეს ერთი მიმართულებაა. მეორე მიმართულებაა, რომელსაც ჩვენ თვლით გვინდა ახსნათ არსებული მოვლენები. ეხლა არსებულ მოვლენებში არსებობს უკვე იმდენი კითხვა. აი მაგალითად შავხვრელებში, ხო? შავხვრელები არსებობს, ვიცით, არის ჩვენი გალაქტიკის ცენტრებში. ერთ-ერთი ყველაზე მისტიური ობიექტებია, ყველაზე დიდი გაურკვევლობა, მაგალითად თეორიული ფიზიკის საზოგადოებაში ამ შავხვრელებთან არის დაკავშირებული, ხო? ეხლა თავისთავად ამ შავხვრელების გაგება აუცილებელია და შემდეგ რა თქმა უნდა ეს თეორია აუცილებლად წინასწარმეტყველებას გაძლევთ. როდესაც თქვენ ცდილობთ, რომ არსებული ახსნათ, თეორია მე თავისთავად გეუბნებათ, რომ ეს თუ ესეა, მაშინ აი ესე უნდა იყოს. ესე მოხდა ზუსტად ხიქსის ნაწილაკის დროს. ზუსტად ესე იყო, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ხალხი ცდილობდა აღეწერა ცუსტი და ძლიერი ურთიერთქმედებები, აღმოჩნდა, რომ იქ ხიქსი წინასწარმეტყველებაა უბრალოდ. ეს ხიქსი უნდა არსებობდეს. ანუ ეს იყო უკვე არსებული აღწერის შემდეგ წინასწარმეტყველება. საერთოდ მეცნიერული თეორია რაც არ უნდა ფანტასტიკურად ლამაზი იყოს მათემატიკურად და რაც არ უნდა დიდი ინტერესი დაიმსახუროს, ის ხდება ფიზიკის თეორიად მას მერე რაც ის ექსპერიმენტულად დადასტურებულია. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ფანტასტიკურად ძალიან ლამაზი აზრები მოგვივიდეს თავში, მაგრამ თუ ამას არა აკავშირებს ბუნებასთან, არა აკავშირებს ბუნებასთან და მორჩა, ხო? დია, სად არის? აჰო, ზევითები დაგვეჩაგრენ. ეთერი, ხო. ცნობილია, რომ ეთერის შემოგვერდის თანაცნობა. გამოიწვია ანუ ვალიდი, რომ ეგრევე ყალბა, აი ხა როგორ ტიპის ინტერესო კითხვა არის. კითხვა არის ეგრეთ წოდებული ეთერის შესახებ. ეხლა რა ხდება? როდესაც მას მერე რაც ასე ვთქვათ ფიზიკოსები დარწმუნდნენ რომ ელექტრომაგნიტური ტალღა ანუ სინათლე დაუშვათ ხო ეს არის ელექტრომაგნიტური ტალღა ანუ ტალღა რომელიც ვრცელდება როგორც რხევები სივრცეში ელექტრომაგნიტური ველის რხევები ხო ამის მერე გაჩნდა ესეთი მოსაზრება ეხლა რა ხდება ესე იგი კლასიკური მექანიკის პარგლებში ხო ტალღა რა არის? ტალღა ეს ყოველთვის არის რაღაცა შეშფოთება, რომელიც ვრცელდება სუბსტანციაში. ხო ტალღა უნდა გავრცელდეს ან წყალში ან ჰაერში ან სადღაც, ხო? უცებ აღმოაჩინეს რომ თურმე არის ტალღა, რომელიც ვრცელდება თავისთვის. არაფერი წყალი და ჰაერი იმას არ ჭირდება. Ну, ამან გამოიწვია გარკვეული ტიპის დაბნეულობა, ასე ვთქვათ. Да, ну, фактурат შემდეგ იყო და ესეთი ჰიპოთეზა, რომ ეს ტალღა ვრცელდება ასევე სუბსტანციაში. ანუ ელექტრომაგნიტური ტალღა ფაქტურად არის დაახლოებით როგორც მექანიკური ტალღა, უბრალოდ ვრცელდება რაღაც გარკვეულ განსაკუთრებულ სუბსტანციაში. რა თქმა უნდა, ეს სუბსტანცია უნდა ავსებდეს მთელ სამყაროს, ხო? ამას ეძახდნენ ეთერს. ეს იყო ეთერის თეორია. რა თქმა უნდა, ის ხალხი, ვინც ეს თეორიას შექმნა, ისინი ძალიან ჭკვიანი ხალხი იყო. და ეს თეორია თავისთავად ძალიან მათემატიკურად ძალიან საინტერესო მომენტები აქვს და დახვეწილია და ასე შემდეგ, მაგრამ საკითხი მარტივია. ეს ეთერის თეორია მაშინ წინასწარმეტყველება და რომ თუ ელექტრომაგნიტური ტალღა ვრცელდება ეთერში, ანუ სუბსტანციაში, მაშინ უნდა არსებობდეს ეთერის ქარი. ხო? იმიტომ რომ თუ მაგალითად ჩვეულებრივი ტალღა, რომელიც წყალში ვრცელდება, მე თუ ვზივარ წყლის მიმართ ვარ უძრავი და წყლის მიმართ მოძრაობს, სხვადასხვანაირად უნდა დავინახო, ხო? Ну, ეს ჩატარდა ცნობილი ცდა, რომელიც თქვენ ყველას გაგიგიათ, ეს არის მაიკლსონ-მორლის ექსპერიმენტი, რომელიც დაამტკიცა, რომ ეს ეთერის ქარი არ არსებობს. ამით ეს არის მეცნიერული აზრის ტრიუმფი, იმიტომ რომ ეს ამითი დაემსხვრა ეთერის თეორია და ჩვენ უნდა შევგუებოდით იმ აზრს, რომ ელექტრომაგნიტური ტალღა ვრცელდება ვაკუუმში. ანუ ტალღას თავისთავად არაფერი არ ჭირდება, რომ გავრცელდეს, ვაკუუმში ვრცელდება. ეხლა რაღაცნაირად საინტერესოა ძალიან, იმიტომ რომ ამ ხიქსის კონდენსატმა, ხო? თითქოს ბრუნი განიცადა ჩვენმა გაგება სამყაროზე და რაღაცა სპირალი გავაკეთეთ და მოვედით ისევ რომ რაღაცა კონდენსატი არსებობს სამყაროში. თუმცა
ამ კონდენსატს მე როგორც ვთქვი, ეთერის ქარი არ აქვს. ანუ ეს არ არის ეთერის ანუ ეს ეთერი არ არის. ეს არის კონდენსატი, რომელიც ყველა ათვლი სისტემიდან ერთნაირად გამოიყურება. ეხლა კითხვა იყო გრავიტაციული ტალღა რაში ვრცელდებაო? გრავიტაციული ტალღა ზუსტად ისევე როგორც ფოტონი ვრცელდება ვაკუუმში. ანუ ეს არის თვითონ სივრცე დროის შეშფოთება. ესე იგი გრავიტაცია რა არის? გრავიტაცია ეს არის სივრცე დროის შეშფოთება. ანუ სივრცე დრო ეს არ არის რაღაც განყენებული, არადინამიური მკვდარი ობიექტი. თვითონ სივრცე დროს, იმიტომ რომ იმის გამო რომ ჩვენ ვარსებობთ, ჩვენ სივრცე დროს ვცვლით ჩვენ გარშემო. მაგალითად, იმის გამო რომ დედამიწა არსებობს, დედამიწა თავის არსებობის გამო საათებს ოდნავ ანელებს. აი დედამიწის ზედაპირზე საათი და კოსმოსის ცარიელ სივრცეში საათი სხვადასხვანაირად მიდის, ოდნავ შენელებულია დედამიწის საათი. ძალიან მცირედად. მაგრამ დედამიწა მაგალითად რო იყო შავი ხვრელი, ხო? საათი შენელდებოდა უსასრულოდ. ძალიან დრამატული მომენტი. ბატონო? გრავიტაციული ტალღები? არა, მაგაზე ექსპერიმენტებია დაგეგმილი, რომელი? ბატონო? არა, ისეთ რა არის, ექსპერიმენტულად დაგურება არ მომხდარა ჯერ გრავიტაციული ტალღების, იმიტომ რომ ძალიან სუსტია, მაგრამ არის ექსპერიმენტები მთელი წება, რომელიც დაგეგმილია, რომ ეს გრავიტაციული ტალღები დააფიქსიროს. მაგალითად, დაუშვათ, საიდან უნდა დააფიქსიროს? მაგალითად, ერთი არის ადრეული სამყაროდან. აი, როდესაც სამყარო იყო 10 ხარისხად -27 სანტიმეტრი ზომის, იქ მაშინ ხდებოდა გრავიტაციული ტალღების წარმოშობა, ძალიან ინტენსიური სხვადასხვაგვარად. ის გრავიტაციული ტალღები ჩვენ შეიძლება დღეს დააფიქსიროთ, ერთი ეგ არის. მეორე, აი მაგალითად, როდესაც ხდება ძალიან ისეთი კატაკლიზმები სამყაროში, აი მაგალითად ორი შავი ხვრელის დაჯახება. ხო? ხო. აი დავუშვათ, როდესაც ორი შავი ხვრელი ერთმანეთს აკეთებს, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაჯახებას, ესე იგი, ჯერ სპირალირებას აკეთებენ ერთმანეთთან, მერე ეჯახებიან. ეს ძალიან ისეთი პროცესია. ძალიან კატაკლიზმური პროცესია. მაგ დროს ძალიან დიდი გამოსხივება ხდება გრავიტაციული ტალღების. Ну, ამ ტალღებსაც ვაკურთ ასევე და ну ასე შემდეგ რა. ანუ მე ახლა ჩვენ ყველა ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გრავიტაციული ტალღები დაკურებული იქნება რაღაც გარკვეულ არც ისე შორეულ მომავალში. დიახ. კი. არა, ზღვარი არა აქვს. ყველაფერი ფართო. კი. არა, პატარა იყო ხილული მონაკვეთი. ოხილავი მონაკვეთი რამხელა იყო ჩვენ არ ვიცით. ჩვენ შეგვიძლია მარტო ის თქვა, ხილული მონაკვეთი რამხელა იყო, ხო? ანუ ნუ ესე იგი, თეორიულად ნუ თითქმის დადასტურებული მომენტი ის არის, რომ ჩვენ რო გავსვით, ეხლა მაგალითად აი თქვა რომ ჩაჯდეთ ხომალდში და წახვიდეთ, ხო? ხო, რაღაცა მომენტში თქვენ გაცდებით ჰორიზონტს. ეს რაღაცა მომენტში თქვენ ძალიან მე რო ვიცადოთ დაახლოებით 15 მილიარდი წელიწადი, თქვენ დაიკარგებით ჩემი ჰორიზონტიდან. არა, ვეღარ შემოხვალთ. თუ ჰორიზონტი დარჩა, ვეღარ შემოხვალთ. თუ ჰორიზონტი გაფართოვდა, სხვა საქმეა, მაგრამ აი დაუშვათ ეგზეთ ექსპერიმენტი ჩავატაროთ, ხო? დღევანდელობა ავიღოთ. აი დღეს მაგალითად თქვენ რო ჩაჯდეთ კოსმოსურ ხომალდში და წახვიდეთ, მე რო ვიცადოთ დაახლოებით 15 მილიარდი წელი, ამის მერე თქვენ გახვალთ ჩემი ხილული ჰორიზონტიდან. ამის მერე, მაგრამ თქვენთვის არაფერი არ ხდება, თქვენ ალბათ თქვენ გარშემო ყოველთვის დაინახავთ იმ ჰორიზონტს. არ ამგონია რომ თქვენ რაღაცა საზღვარს მიაღწიოთ. ანუ ეს თვითონ ზომა სამყაროსი, გაცილებით უფრო დიდია ვიდრე ხილული ნაწილის ზომა. ეხლა საკითხი იყო ორი რაღაცაა კიდე, ჩვენ არ უნდა აურიოთ ერთმანეთს ორი ცნება. უსაზღვრობა და სასრულობა. უსასრულობა და უსაზღვრობა ორი სხვადასხვა ცნებებია. მარტივად გეუბნებით, აი მაგალითად, მოდი დავიღოთ მონაკვეთი, ხო? მონაკვეთი რა არის? მონაკვეთი არის სასრული და მონაკვეთს საზღვარი გააჩნია. აი ეს ორი წერტილი არის მონაკვეთის საზღვარი, ხო? მონაკვეთი სასრულია, არაფერი პრობლემა არ არის. წრე უსასრულოა, ხო? ეხლა მაგალითად წრე ასევე სასრულია, მაგრამ მას საზღვარი არ გააჩნია. ანუ მაგალითად მე რო ვიარო წრის გარშემო, ვერანაირ საზღვარს ვერ ვნახავ, ხო? ხო, ეხლა საკითხი შემდეგია. ჩვენი ზამყარო არის რაღაცა მონაკვეთის მაგვარი. ჩვენი ხილული უბანი სასრულია, რა თქმა უნდა. ხო? მაგრამ ჩვენი ხილული უბანი არის როგორც მონაკვეთზე, თუ როგორც წრეზე, თუ როგორც წრეზე. ხო, არ ვიცით, რა თქმა უნდა, მაგაზე პასუხი არ არის, იმიტომ რომ მე ჩვენ ვიცით, რომ ეს უბანი სანამდე თქვენ სიარული მოგიძებთ, უზარმაზარია, გაცილებით დიდია ვიდრე ხილული სამყაროს ზომა. ეხლა საბოლოო ჯამში ეს სასრულია თუ უსასრულო, ეს არ ვიცით. ალბათ მე გეტყვით რა არის ყველაზე ესეთი. ალბათ არის ესეთი სიტუაცია. წრე, ხო, არის წრე. წრესავით. ანუ სამყარო არის სასრული, საბოლოო ჯამში არის სასრული, მაგრამ რა თქმა უნდა უსაზღვრო. მაგრამ სასრულია, იმიტომ რომ ეს საიდანაც შეიქმნა, ნუ
ამ სამყაროს შექმნის ჰიპოთეზა მე ვთვლი რომ ყველაზე ადეკვატური არის სამყაროს შექმნა კვანტური მექანიკურად არაფრისგან და შესაბამისად სასრული უნდა იყოს. ხო, თეორია. ხო. არა, ეს ხიქსის თეორია ეს არის ექსპერიმენტულად შემოწმებული და ეს თეორია აღარ არის, უკვე ფაქტი გახდა. Ну, ეს დაახლოებით, ესე იგი, მეცნიერული თეორია რაღაცა მომენტში, როდესაც მისი ხდება ექსპერიმენტულად შემოწმება და ასე შემდეგ, უკვე ხდება ფაქტურად ფაქტი, ხო? ეხლა ხიქსის თეორია, აი დასრულდა მისი ექსპერიმენტულად შემოწმება, რაღაცა გაგებით, ხო, ეს ციკლი დასრულდა და ეს არის ბუნების ნაწილი. ეხლა თქვენ ახსენეთ სიმების თეორია. სიმების თეორია ეს არის ერთ-ერთი ჰიპოთეზა. სიმების თეორია ექსპერიმენტულად და ვიცი, შეიძლება თუ ძალიან გაგვიმართლა, შეიძლება შემოწმდეს. თუ მაგალითად ამ ადრონულ კოლაიდერზე დაუბადეთ სიმების ვიბრაციები. მაგრამ ეს ძალიან უნდა გაგვიმართლოს. ასე რომ, სიმების თეორია ეს არის ჰიპოთეზა, ჯერჯერობით შემოწმებასთან ახლოსაც არ არის ექსპერიმენტულად, იმიტომ ძალიან რთულია. ეს არის ჰიპოთეზა, რომელიც ძალიან პატარა მანძილებს ეხება. ხო. როგორ არსებობს რომელიც იქნება ჩახედვა აღარ შეგვიძლია. მოკლე მანძილები. კი. -33 აბსოლუტურად სწორია. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ უფრო კვანტური მექანიკა, რომელიც სწავლობს ამ ცირე მანძილებზე ნაწილაკების ურთიერთქმედებას, მის განვითარებას შეჩერდება თუ რაიმე ახალი ის დაუჭირდება რაიმე ფიზიკა, როგორც აი კლასიკური ფიზიკა და ჩაანაცვლა კვანტური მექანიკა. ძალიან კარგი კითხვა. მოკლედ, კითხვა ეხება შემდეგ რაღაცას. ეს იმის გამო რომ არსებობს კვანტური მექანიკა, ორი რაღაცა, არსებობს კვანტური მექანიკა და არსებობს გრავიტაცია, აი ორი რაღაცის კომბინაცია, ანუ კვანტური მექანიკა და გრავიტაცია. აი ორი რაღაცის კომბინაცია ჩვენ გვეუბნება თალსახად, რომ არ სამყაროს არში არსებობს უმცირესი მანძილი. ამ უმცირეს მანძილზე ქვედა ზღვარი არსებობს, ესე იგი, აი ამ უმცირეს მანძილს ქვია პლანკის მანძილი და არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 33 სანტიმეტრი. ესე იგი, ეს მანძილი, ეს არ არის ლაპარაკი ტექნიკურ მიღწევებზე, მაგალითად, აი დაუშვათ, ჩვენ ვამითარებთ მიკროსკოპებს, ხო? ესე იგი, სულ უფრო და უფრო ვიხედებით მოკლე და მოკლე მანძილებში, მანძილებზე სამყაროში. ეხლა სადამდე შეგვიძლია გავაგზავნოთ? კითხვა მაგაზეა. და ამ ჩახედვას გააჩნია ზღვარი. ეს ზღვარი არის 10 ხარისხთან მინუს 33 სანტიმეტრი. რა მოხდება ამის იქით? ამის იქით მოხდება შემდეგი რაღაც. აი წარმოიდგინეთ, რომ გვაქვს არის ძალიან განვითარებული ცივილიზაცია. Ну ам цивилизациям чадо пули, ჩვენ სავითარი დაუშვათ, ხო? ჩვენმა ცივილიზაციამ чадо пули, 10 მილიარდი დაახლოებით 10 მილიარდი ამერიკული დოლარი და შექმნა მიკროსკოპი, რომელსაც ჰქვია დიდი ადრონული ამაჩქარებელი და ეს მიკროსკოპი იხედება, დღეს ჩვენ საშუალება გვაქვს ჩავიხედოთ მანძილებზე, რომელიც არის დაახლოებით LHC-ს დავარქმევ, რომელიც არის დაახლოებით 10 ხარისხად მინუს 17 სანტიმეტრი. ხო? ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ არის უფრო განვითარებული ცივილიზაცია, რომელმაც უფრო მეტი ფული ჩადო. ხო? და შექმნა ამაჩქარებელი, რომელიც უფრო მოკლე მანძილებზე იხედება, ხო? Ну, კიდე უფრო განვითარებული ცივილიზაცია ვიღაცა, იმანაც კიდე უფრო მძლავრი ამაჩქარებელი შექმნა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ყველაზე განვითარებული ცივილიზაცია ძრო აიღოთ და რა საქმე უნდა ფული ჩადოს? ვერ გააკეთებს ამაჩქარებელს, რომელიც ამაზე პატარა მანძილებზე ჩაგვახედებს 10 ხარისხად მინუს 20 სანტიმეტრზე. რატომ? იმიტომ რომ თუ ანუ მიკროსკოპიზე ვილაპარაკოთ, ხო, აი წარმოიდგინეთ, გავაკეთე მიკროსკოპი უფრო და უფრო ენერგეტიკული, უფრო იმისათვის რომ მოკლე მანძილებზე ჩავეხედო, აუცილებელია რომ დაჯახებაში მქონდეს ძალიან დიდი იმპულსის გაცვლა. მაგალითად, დავუშვათ აი LHC-ზე, ამაჩქარებელზე, ხო? თითოეული პროტონის კინეტიკური ენერგია, წარმოიდგინეთ აი მასშტაბები როგორია. თითოეულ პროტონს აქვს კინეტიკური ენერგია, რომელიც არის დაახლოებით კოღოს კინეტიკური ენერგიის ხელა. წარმოგიდგენიათ? ესე იგი, კოღო ეს არის მაკროსკოპული ობიექტი, ხო? და კოღო, რომელიც საკმაოდ ტკინოლოდ იკბინება თან, ხო? ესე იგი, მისი კინეტიკურ ენერგიამდე არის აჩქარებული პროტონები. ესე იგი, რაც უფრო მოკლე მანძილებზე უნდა გვინდა ჩავიხედოთ, მით უფრო დიდი ენერგეტიკული დაჯახება გვჭირდება. ანუ მით უფრო დიდი
იმპულსის გაცვლა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ გავითარდით და მივახციეთ ზღვარს, როდესაც ვეჯახები 10 ხარისხთან მინუს 23 სანტიმეტრის შესაბამის ენერგიებს. ესე იგი, დაახლოებით ეს ენერგიები უნდა იყოს იმ ხელა, რომ თითოეული ნაწილაკის ენერგია იყოს აღემატებოდეს ამება რო არის ერთუჯრედიანი ორგანიზმი, აი მის მასას, მთლიანად. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ამება და ანტიამება რო გაუკეთო ანიგილაცია, უზარმაზარი ენერგია რაც გამოიყოფა, აი ეს რო კონდეს თითოეულ ნაწილაკს. აი ამის მერე წარმოიდგინეთ, რომ ეხლა მოუმატე მე კიდე ენერგიას. რა მოხდება? არაფერი არ მოხდება, ჩემი მიკროსკოპი გადაიქცევა შავხვრელად. ანუ იმ დაჯახების უბანში მოხდება შავხვრელის დაბადება და მე რას არ უნდა უფრო ვეცადო და მოუმატო ენერგიას? უბრალოდ ეს შავხვრელი უფრო დიდი გახდება. ანუ ფაქტიურად იმის მაგივრად, რომ პატარა მანძილების აღწერა შევძლო, პირიქით უკან გავამაგდებს. ეს არის აბსოლუტური ზღვარი. ეხლა ეს აბსოლუტური ზღვარი ფილოსოფიურად რას ნიშნავს ჩვენთვის, კაცობრიობისთვის? ნუ ამაზე ჯერჯერობით დავდარდობთ, იმიტომ რომ კარგახანი გვაქვს კიდე სამ აქამდე მივალთ. მაგრამ ნუ ეს ზღვარი არსებობს. ანუ ამ ზღვარს როგორ უნდა შემოევლოს? შეიძლება რაღაც არსებობს ისეთი, რაც ჩვენ მხედველობიდან გვრჩება და რაღაცნაირად ამ ზღვარს, მაგრამ ნუ ეს ზღვარი არსებობს, მაგრამ ეს თავისთავად არ არის კატასტროფა, იმიტომ რომ ძალიან კარგი, ნუ არსებობს ზღვარი, არსებობს ზღვარი. ეს არ შეწყვეტავს ფიზიკას. ეს უბრალოდ მოხდება, ну, სხვანაირად გადაფასება და სხვანაირი მიმართულებას აიღებს განვითარება მეცნიერების. თუ ეს ესეა, მე ну, რაშიც მე ეჯვარ მეპარება. ზია. ანუ ფომირებული არ საერთოდ სამყარო გასახშირი დაიწყო გაფართოება. კითხვა არის შემდეგი, რომ ხო ცნობილია, რომ სამყარო იყო პატარაო და შემდეგ დაიწყო ძალიან სწრაფად გაფართოებაო. ეხლა გასახშირი დაიწყო გაფართოება. ნუ ესეთი სურათი რომ დავხატო, მე ეს რაღაც ესეთია, აი ესე წარმოგიდგენთ, იყო სამყაროს ქონდა ზომა და მე ეს ზომა გაფართოვდა და დღეს ვარ აქ, ხო? ესე იგი, დღეს ეს არის 10^10^28 სანტიმეტრი და ეს ზომა როგორც გითხარით მე თქვენ უკან სადაც ვიყურებით არის დაახლოებით 10^-27 სანტიმეტრი. ეხლა რა ხდება? ეს რა ეტაპი იყო? საკითხი არის, ამის უკან რა იყო, ხო? ეს რამდენი ხანი მიდიოდა წარსულში ეს ამბავი? ერთი საკითხი ეგ არის. და მეორე საკითხი არის, აქ რა ხდებოდა? ეხლა აქ ხდებოდა შემდეგი რაღაცა. ესეთი რაღაც რო წარმოგიდგენია და უჯრედის გაყოფა, ხო, წარმოგიდგენია და უჯრედი რას ნიშნავს, რო იყოფა, ხო? ესე იგი, ერთი უჯრედი ქმნის ორს, მე ეს თითოეული ქმნის ორს და 4 ხდება და ასე შემდეგ, ხო? სამყარო დაახლოებით ეს იმდენად სწრაფად ფართოვდებოდა, რომ ერთი რეგიონი, 10^-27 სანტიმეტრის რეგიონი წარმოშობდა ყოველ 10^-27 წამში ორმაგდებოდა. ხო? წარმოიდგინეთ რა მხელა აფეთქება. ეს არის ფაქტორი, ეს გაფართოებაც არ არის, ეს არის აფეთქება, რომელიც გონებით წარმოიდგინეთ ძართულია. იმ ხდონის აფეთქება, რომ მთელი ჩვენი ხილური სამყარო მოდის იმ ერთი უჯრედიდან. აი დღეს ყველა ჩვენ მოვდივართ აი 10^-27 სანტიმეტრი ზომის უბნიდან. ხო? ეხლა რა ხდება? უკან რამდენი ხანი მიდიოდა ეს ამბავი? უკან რამდენი ხანი მიდიოდა ზუსტად არ ვიცით, იმიტომ რომ ბოლოს 60 გაორმაგების ჩვენ რასაც ზომავთ დღეს ექსპერიმენტულად. სხვა შორის ეს იყო მეორე ტრიუმფი კაცობრიობის აზროვნების, რომელიც წელს გაზაფხულზე მოხდა. სამწუხაროდ აქ ამ ლექციაზე არ მქონდა იმის დრო, რომ ორივეზე მომეყოლა. როდესაც პლანკის ექსპერიმენტია, სატელიტი, რომელმაც გაზომა აი ეს პირველადი ხმაური სამყაროში. აი ბოლოს 60 გაფართოებიდან მოსული. ბოლოს 60 გამოგაორმაგებიდან. ეხლა იმის იქით რა იყო? დღეს ძალიან ძნელი გასაზომია, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ჩვენამდე არ მოსულა ჯერ. მაგრამ ნუ ეხლა ნუ იყო თუ არა ეს უსასრულოდ გრძელდებოდა? უსასრულოდ არ გრძელდებოდა. მე თუ მკითხავთ, არ გრძელდებოდა უსასრულოდ. და ნუ ესე იგი რაღაცა დასაწყისი აქვს აი ამ პროცესს. ეს დასაწყისი საიდან მოდის ახლა? ახლა დასაწყის მე ყველაზე მეტად მომწონს ესეთი ჰიპოთეზა, რომელიც ჩემი არ არის, რა თქმა უნდა, ეს არის რაც გარკვეული ხნის უგეკა გარკვეული ხნის არის ჰიპოთეზა, რომელსაც ქვია სამყაროს წარმოშობა არაფრიდან. ანუ მოკლედ არაფრიდან სპონტანურად ხდება სამყაროს წარმოშობა და მე სამყარო ფართოვდება. Ну, აი ეს ალბათ ეს იყო ჩვენი ისა. დია. სიანლის სიჩქარესთან. ხო, კითხვა არის იმაზე, რომ შეიძლება თუ არა სინათლის სიჩქარეს მივახციოთ.
სინათლის სიჩქარე ითვლება ის რასაც ჩვენ ვეძახით სინათლის სიჩქარეს, ეს ითვლება ზღრული გავრცელების სიჩქარეთ. ანუ ზღრული ეს არის ზღვარი იმისი თუ როგორ შეიძლება თქვენ გადასცეთ ინფორმაცია მაგალითად, ხო? აი მაგალითად დავუშვათ, მე თუ მინდა რომ წერილი გამოგიგზავნოთ, უსტრაფესაც შემიძლია გამოგიგზავნოთ სინათლით. მაგაზე სტრაფად ვერაფერს ვერ გამოგზავნოთ. ეხლა სინათლის სიჩქარეს შეიძლება თუ არა მივახციოთ კი ბატონო, მაგალითად პროტონები, რომელიც აჩქარებას ხდება ამ აჩქარებელზე აი ცენტრში, მათი სიჩქარე ძალიან მიახლოებულია სინათლის სიჩქარესთან. 0.99999 მიახლოებულია სინათლის სიჩქარესთან. ზუსტად სინათლის სიჩქარის მიღწევა შეუძლია მხოლოდ ელემენტარულ ნაწილაკს ან სხივს, ან რომელსაც უძრაობის მასა არ გააჩნია. ესე იგი, ზუსტად სინათლის სიჩქარით მოძრაობენ ფოტონები და გრავიტონები. მაგრამ ძალიან ახლოს სინათლის სიჩქარესთან მიხდება ტექნიკის საკითხია. თუ დიდი ხანი იქნება აჩქარება, ძალიან ახლოს მიხდება სინათლის სიჩქარესთან. ეხლა მეორე ნაწილი კითხვის იყო, შეიძლება თუ არა დროში მოგზაურობა ასეთი მეთოდით. პასუხი არის, ასეთი მეთოდი დროში მოგზაურობა შეიძლება, ოღონ მხოლოდ მომავალში. ანუ ასეთი მეთოდი წარსულში ვერ გადავალთ. რას ნიშნავს ეს? არსებობს ესეთი სიტუაცია, რომელსაც ძალიან ხშირად სტუდენტებს უყვებით. სპეციალური ფარდობიტობის თეორიაში არსებობს ესეთი სიტუაცია, რომელსაც ჰქვია ტყუპების პარადოქსი. არაფერი პარადოქსი არ არის, უბრალოდ ორი ტყუპია და ერთ-ერთი ტყუპი, ნუ ეხლა ორი ტყუპია, ალისა და ალისონი ქვიათ მაგათ სანდახან. და ერთ-ერთი ჯდება ხომალდში და მიდის უახლოეს ვარსკვლავთან და უკან მოდის. და რაღაცა დროის მერე ეს ტყუპები ერთმანეთს ხვდებიან. და ერთ-ერთი ტყუპი მოძრაობს სინათლის სიჩქარესთან მიახლოებული სიჩქარეთ. ეხლა საკითხი არის, ვინაიდან სინათლის სიჩქარესთან მიახლოებული სიჩქარეთ მოძრაობს, მაშინ მისი ბიოლოგიური საათი და საერთოდ ყველანაირი საათი მიდის უფრო ნელა, ვიდრე რომელიც არ მოძრაობს. და რომელი იქნება უფრო ახალგაზრდა, როდესაც დაბრუნდება. ხო, პასუხი არის შემდეგი. არა, სხვა შორის არატრივიალური მომენტი რა არის? იმიტომ რომ რატო იბნეოდა ხალხი ამ რატო ეძახიან ამას პარადოქსს? იმიტომ რომ ეხლა თქვენ თუ ჩემგან მოძრაობთ, მაშინ მე თქვენგან მოძრაობ, ხო? მაშინ ჩემი თვალსაზრისით თქვენი საათია შენელებული, თქვენი თვალსაზრისით ჩემი საათია შენელებული. მაშინ რატო ვარ მე უფრო ახალგაზრდა ან თქვენ, ხო? მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის ვინც მიდის და მოდის, ის არ ღვევს სიმეტრიას. იმიტომ რომ მან უნდა დაამუხრუჭოს, მოუხვიოს და შესაბამისად ის ინერციული სისტემიდან გადის ამ მომენტში. იმიტომ რომ დამოხრუჭება ეს არის ინერციული სისტემიდან გასვლა და შესაბამისად უფრო ახალგაზრდა იქნება, ვინც წავიდა და მოვიდა. ალტერნატივა არის, რომ ამ ტყუპმა შეუძლია მივიდეს ახლოს შავხრელთან, აი შავხრელის ჰორიზონტთან, თუ მივიდა ძალიან ახლოს და მე მოტრიალ და წამოვიდა, იგივე ეფექტი იქნება. ანუ მომავალში გადასვლა შეიძლება ამ თვალსაზრისით, მაგრამ უკან ვეღარ დაბრუნდება წარსულში. მაგალითად მას შეუძლია ნახოს დედამიწა 1000 წლის მერე, 10000 წლის მერე, მაგრამ მე უკან ვეღარ ჩამოვა. შესაბამისად, წარსულში შეუძლებელია ასეთი მეთოდით მოგზაურობა. რა თქმა უნდა, ინფორმაციულად წარსულში მოგზაურობა შესაძლებელია. ნებისმიერ მომენტში, როდესაც ჩვენ წარსულიდან რაღაცა წერევს ღებულობთ, ეს მოგზაურობაა წარსულში, ხო? ეხლა ჩვენი ტელესკოპები, როდესაც უყურებენ შორეული ვარსკვლავებიდან მომავალ სინათლეს, ზუსტად წარსულში მოგზაურობთ ჩვენ, იმიტომ რომ იმ სინათლემ აღბეჭდა ის ვარსკვლავები და ის სიტუაცია 15 მილიარდი წლის წინ, ხო? ანუ იქ ჩაბეჭდილი არის ფოტოსურათი 15 მილიარდი წლის წინანდელი სამყაროსი. და რა თქმა უნდა, ჩვენ მაგ შემთხვევაში წარსულს უყურებთ, მაგრამ წარსულში მოგზაურობა შეუძლებელია ესეთი მეთოდით, რომ წახვიდე და უკან მოხვიდე. გასაგებია? დიახ. პროტონის მასა და ნეიტრონის. არა, მე ვთქვი, რომ ხიქსის ველი რო არ არსებობდეს, ელექტრონი უმასო იქნებოდა. ხო? ესე იგი, ხიქსის ველი, წარმოვიდგინეთ, რომ ხიქსის ველი არ აქვს, ხო? წარმოიდგინეთ არ აქვს. მაშინ რა იქნებოდა? ელექტრონი იქნებოდა უმასო. მაგრამ ეს კვარკი იქნებოდა უმასო. ზედა კვარკი და ქვედა კვარკი იქნებოდნენ უმასო. მაგრამ ვინაიდან პროტონი, ეს არის ორი კვარკების ბუმული მდგომარეობა. არა, კვარკები იქნებოდნენ, უბრალოდ მასა არ ეკნებოდათ მათ. კვარკებს არ ეკნებოდათ უძრაობის მასა. უძრაობის მასა არ ეკნებოდათ კვარკებს, როგორც ინდივიდებს. ეს იგივე არის კოლექტივში, წარმოიდგინეთ. თქვენ შეიძლება როგორც ინდივიდი იყოთ თავისუფალი და უმასო, მაგრამ კოლექტივში, იმიტომ რომ კოლექტივური ბუმული მდგომარეობაში ხართ,
თქვენ სხვა თვისებები გაქვთ, ხო? კოლექტივში როცა როცა ხარ. ესევე ასეც, ეს სამი კვარკი, ვინაიდან ისინი გადაბმულია ერთმანეთთან პროტონში. შესაბამისად, ძირითადი მასა პროტონის მოდის ამ ბმის ენერგიიდან და არა მათი ინდივიდუალური მასებიდან. გასაგებია, ხო? ამიტომ პროტონის მასის შესწორება კვარკების მასების გამო პატარაა. შესაბამისად, პროტონი პრაქტიკულად იქნებოდა ის გედივე მასის, რაც კვარკების რაც ხიგზიზველიც არ არსებობს შემთხვევაში. პრაქტიკულად კი როგორ არა ეს მექანიზმი არის შემდეგ, იმიტომ რომ მე ხო ვთქვი რომ ეს კვარკები გადამმულები არიან აი ამ ზონრებით. და ეს მასა მოდის აი ამ ზონრის დაჭიმულობისგან. მანდიდან მოდის. ანუ თქვენ რომ ესეთი დამერო წარმოიდგინეთ რომ ტყვიის ბურთულა ორი, რომ გადააბათ ზონრით, ხო? ამ სისტემას აქვს ორი მასა, აქვს ზონრის დაჭიმულობა და აქვს ბურთულების მასა. ეს ბურთულების მასა რაც არ უნდა პატარა იყოს, ზონრის დაჭიმულობა მაინც არსებობს. და ეს არის რაც იძლევა პროტონში მასას, პროტონის მასაში წვლილს. გასაგებია? დია? ხო, თუ ენერგია საკმარისია, უსასრულოდ შეიძლება. ჩვენ რომ მაგალითად საკმარისი ენერგია თუ არ გვაქვს მაგალითად ექსპერიმენტში, შეგვიძლია ეს გავჭიმოთ და გავწყვიტოთ და გავწყვიტოთ დაუსრულებლად. დია? სრული მასა, სრული ენერგია? სრული ენერგია ვერ იქნებოდა განსხვავებული, იმიტომ რომ თუ ეხლა აი რაც თქვი მე წეღან, ხო? თუ თქვენ იმ ჰიპოთეზას გაიზიარებთ, რომ სამყარო წარმოიშვა არაფრისგან. ნუ მაშინ, ნუ არაფერს არანაირი ენერგია არ აქვს და სრული ენერგიაც ნული უნდა იყოს. ანუ სრული ენერგია ინახება, რა თქმა უნდა. ანამდე და მაგის მერე, სრული ენერგია, მაგრამ ხდება ენერგიის სიმკვრივეების გადანაწილება სხვადასხვა ენერგიის ფორმებს შორის. ეს რა თქმა უნდა ხდება და შესაბამისად გაფართოება. დია. კიდე ორი შეკითხვა. ხო, აქ ერთი სამით და ავიღებ და მე. ეს ტემპერატურა დაასასრულოთ კლებადი და როგორ არის ეს ამ ტემპერატურას დაკავშირებული სამყაროს კონცეფციაზე? კი, ესე იგი რა მოვა ტემპერატურას მომავალში, მოხდება ესეთი რაღაცა. Ну температура დაახლოებით ეცემა, ტემპერატურა ეცემა დაახლოებით როგორც მანძილები. მანძილების უკო პროპორციულად ეცემა. ანუ სამყაროს აი ფიზიკური მანძილის უკო პროპორციულად ეცემა. ეს მაგაში უმზახეთ სკალარულ ფაქტორს, ანუ ერთი გაყოფილი სკალარულ ფაქტორზეა. სკალარული ფაქტორი ეს არის ორ მაგალითად დაშორებულ გალაქტიკებს შორის მანძილი და ასე შემდეგ. ეხლა რა ხდება? ну შესაბამისად ტემპერატურა დაეცემა, ეხლა მე ვთქვი რომ დღეს შევდივართ აჩქარებული გაფართოების პერიოდში. თუ ეს პერიოდი გაგრძელდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ჰორიზონტი აღარ შეიცვლება. ანუ ჰორიზონტი იქნება სასრული, მაგრამ რა თქმა უნდა გაფართოება მოხდება. ანუ ჰორიზონტი სასრულია, მაგრამ გაფართოება ხდება. შესაბამისად რა მოხდება? ტემპერატურა სულ უფრო და უფრო დაეცემა. ну უსასრულობამდე, ეხლა რა თქმა უნდა აბსოლუტური ნული რას ნიშნავს, იმიტომ რომ ხო გესმით თქვენ? ტემპერატურა ეცემა, იმიტომ რომ ფოტონებს, რომლებიც არის სამყაროში, მათ ერთ-ერთი მათი სიმკვრივეს გაუხშოება ხდება. ხო, ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, სამყარო ეს არის ჭურჭელი, რომელშიც გაქვს ბევრი ფოტონები, ხო? ეს ფოტონები ტალღებია, ხო? ეხლა რა ხდება? ორი ეფექტია. ერთი არის, რომ ჭურჭელს რახან ვაფართოებ, ხდება ფოტონების რიცხვის შემცირება და მეორე ეფექტი ის არის, რომ თითოეული ფოტონის ტალღის სიგრძის გაჩიმვა ხდება. ხო? ეს არის ეფექტი. შესაბამისად, ნუ ხა ეს შეიძლება ფოტონის ტალღის ეგრე შეიძლება უსასრულოდ გაჩიმოთ. ნუ შეიძლება ბოლო-ბოლო მივახციოთ ესეთ სიტუაციას, სადაც სამყაროს შიგნით არის ერთი ფოტონი, ერთი საცოდავი ფოტონი და მისი ტალღის ეგრე არის სამყაროს ეგრის ხელა. ნუ ხა მაგაზე იქით წასვლა შეუძლებელია, იმიტომ რომ ყოველთვის იქნება ერთი ფოტონი მაინც ამ სამყაროს ტალღის ეგრის ხელა. ნუ ეგ იქნება ფაქტორად, რომ ტემპერატურის უკვე ლაპარაკი იქ აღარ შეიძლება. ანუ თქვენ რომ ტემპერატურის ლაპარაკი შეძლო, ტემპერატურა ხო მიახლოებაა. ტემპერატურით აღწერ არის მიახლოება, ხო? ტემპერატურა რა არის? ეს არის საშუალო კინეტიკური ენერგია ნაწილაკების, ხო? ეხლა თუ სულ ერთი ნაწილაკი გვყავს, იმას ტემპერატურა როგორ მივაწერო? ნუ ვერ მიაწერთ. ის ტემპერატურაზე უკვე ლაპარაკს აზრი აღარ აქვს. კარგი, იქ სადღაც რაღაც მიკროფონი იყო. ბოლოს ვიკითხავ. აღარა გაქვთ? მადლობთ. მე ვამიბოცეს მადლობა. არი კითხვა? თუ გაქვთ კითხვა, კითხეთ, არ არის პრობლემა. ხო. ბატონო, უახლოს მომავალში ცერნზე თუ არის, როგორ არის ცერნის ამაჩქარებელი მუშაობს და მიდის ექსპერიმენტები და ეს ჩვენი ექსპერიმენტატორი კოლეგები მუშაობენ ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, დღე და ღამე.
კი. კარგი. არა, აღმოჩენილი.